ლენინის ორდენოსანი კინოსტუდია ქართული ფილმი. მეორე შემოქმედებითი გაერთიანება. ორშაბათი ჩვეულებრივი დღეა. Სცენარის ავტორი ალექსანდრე ჩხაიძე. დამდგმელი რეჟისორი ვალერიან გვაჯაძე. დამდგმელი ოპერატორი ნიკოლოზ სუხიშვილი. დამდგმელი მხატვარი ჯემალ მირზაშვილი. Композитори Отар Тактакишвили. Ფილმის დირექტორი ანდრეი ლოგვინოვი. მთავარ როლში თენგიზ არჩაძე. როლებში მარინა ჯანაშია, ლალი ბადურაშვილი, თამარ სხირტლაძე, მიხეილ ვაშაძე, გივი პერიკაშვილი, ვარლამ ნიკოლაძე, ზეინა ბოცვაძე, ნატალია პაიჭაძე, ვალერიან კვაჭაძე, გრიგოლ თალაკვაძე, ზინოვი გერტი, რამაზ გიორგობიანი და სხვები. Როგორც ხედავთ ამ კაცს მუდამ ეჩქარება. იმიტომ კი არა, რომ ასეთი ჩვევა აქვს. Არა. უბრალოდ თანამდებობა აქვს ასეთი. რამაზ ავალიანი სახალხო დეპუტატთა საქალაქო საბჭოს თავმჯდომარეა. საქმეც მუდამ იმაზე მეტი აქვს, ვიდრე თვითონ ისურვებდა. ორშაბათი ჩვეულებრივი დღეა. როგორც შენიშნეთ, ეს ჩვენი ფილმის სათაურია, მაგრამ სინამდვილეში საკმაოდ რთული დღეა. ეს ყველა მიცის. ავალიანისთვის კი ორშაბათი განსაკუთრებით რთულია. სწორედ ორშაბათს აქვს პირადი საკითხებისთვის გამოყოფილი მიღების საათები. სხვაც ბევრი რამეა გადასაწყვეტი. პირადი არა, მაგრამ მისთვისაც და სხვებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები. Da ertma meores kheli aronda sheushalos. Plyazhze onda sheiaros. Dasvenebats khom seriozuli sakmea. ეს სახლი ავარიულია. ამის დავიწყება არ შეიძლება. აქ ისევ ჩანს ნავთის კვალი. ეს დასაშვებია. დღის განმავლობაში იმაზე მეტი რამის გაკეთება უნდა მოასწროს, ვიდრე ეს შესაძლებელია. ოდა თუ უნდა გაკეთდეს, მაშინ ლაპარაკი რა საჭიროა. რამაზ პავლოვიჩი ხშირად იმეორებს: ყოჩახ კაცს საქმის არ ეშინიაო. რამდენი რამ აქვს დღეს მოსასწრები, მაგრამ ჩვეულ მარშრუტს მაინც ვერ გადაუხევს. ყოველდღე უნდა შეავლოს თვალი ქალაქს. ხრეში მიაქვთ სადღაც. Sad miakt. Gasarkvevia sad da ratom. Avalians zogi khalakhis batons ezakhis, zogi kim sakhors. Mas pretenzia ar aks, itsis rom es paradoksi ar aris da tsina aghmdegoba mochvenebitia.
სამშენებლო ტრესტის უფროსთან გურგენიძესთან გადამხდეთ. Рамат Павлович, გურგენიძე ხაზზეა. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. Გამარჯობა, ყაჩაღო. Ყაჩაღობა, აბა, სხვა რა ვუწოდო იმას, რასაც ყოველდღე აკეთებ. Თუ მინისტრთა საბჭოს დადგენილება შენ საერთოდ არ გეხება. Არც ის არ გაღელვებს ყოველდღიურად, რომ ნადგურდება ზღვის სანაპირო. ზღვამ სულ გადარეცხა პლაჟები, სადაც ასახლებამდე მიაღწევს. იცი, რამდენი მილიონი მანეთი უჯდება სახელმწიფოს ხრეში, რომელიც სანაპირო ზოლის გასამაგრებლად მოაქვს. სწორედ ის ხრეში შენი ხალხი დღისით მზისით სადღაც რომ ეზიდება. გეყოფა, გეყოფა. არამჯერა შენი ფიცის. რას მიყვები, როცა ჩემი თვალით ვნახე, როგორ ტვირთავდა ტრესტის ხალხი მანქანას? ეს გამართლება არ არის. გეგმა გეგმა, ქურდობა კი ქურდობა. უკანასკნელად გეუბნები. ჭკუას მოუხმე, თუ არა და მერე შენს თავს დააბრალე. Ეს როგორ შეიძლება? Რამდენი ხანი უნდა ვიჭდე აქ ამ ბებერი კუდიანის გამო? დასწყევლოს ღმერთმა. Gisment? Shen khar? Gamarjoba. Uqve dabrundi? Rodis chamoxvedi? Akhali ra aris dedakhalakshi? Ho? Dres? Shvedistvis. Davmjdomares migeba aks. Chveni panjris tsin dadeki rogor tqovltvis daginakhavda mashinva chamoval. Kargi? Ho. Ho. Kargi. Drebit. Рамас Павлович, махом არ მეკითხა. Ара, ჯერ არა. ძალიან კარგი, მიდი სწრაფად სანამ დაწყებულ. დაჯექი. ნატა სუფთად უნდა გააკეთო, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, ყურადღებით იყავი. ხელახლა დასაბეჭდი არ გახდეს. კარგი. გამარჯობა. გამარჯობა. რომელი? ერთი წუთით, თუ გინდა გიკარნახებ. სიაში რომელი ვარ? როგორც ჩაგწერეთ. ესე იგი, ვანდასთან შერბენას მოვასწრებ. ვანდა ვინ არის? ვალი, ვალი, ამ კითხოთ. ვერ მეტყვით, რომელი საათია. სამსაკლია 15. გმადლობთ არაფერს. დაბრუნდით. თუ არ გინდათ, ნუ გინდათ. მე შემოგთავაზეთ. როგორი ამაყია, თავი ვინ გონია ნედავ. მოგესალმებით. გამარჯობა. მუხტარ იბრაგიდი ვარ. თავმჯდომარის ნახვა შეიძლება? ჩაწერილი ხართ? არა, ამ წუთას ჩამოვედი თბილისიდან. თავმჯდომარეს დღეს მიღების დღე აქვს. მშვენიერია, კარგ დროს მოვსულ ვარ. რა საკითხზე ხართ? ძალიან სერიოზული საქმეა. მინდა პირადად დავალაპარაკო თავმჯდომარეს, თუ ნებას მომცემთ. სიაში ჩაგწერთ. დიახ, თუ შეიძლება. იბრაგიდი.
Დაბრძანდით თუ შეიძლება, მალე დაგიძახებთ. Გმადლობთ. Შეიძლება? Მოპატიეთ, გეტყობათ რომ საქმიანი ადამიანი ხართ. Არ მგონია დიდხანს გალოდინონ. Აქაც კარგად მოკალათ და. Უკვე გვიანია, წავედით. ასე, ახალ ხაზზე. Აღმას კომის დადგენილების მიხედვით. ვალდებული იყავით განსაზღვრულ ვადაში. Მოგემზადებინათ. გამარჯობა. გამარჯობა. მე დავითაშვილი ვარ. სიაში ხართ? თუ შეიძლება თავმჯდომარეს უთხარით რომ ავედი. მიიღება არ დაწყებულა, თავმჯდომარე დაკავებულია. როგორც კი გათავისუფლდება, გადაეცით რომ ველოდები მერაბ გიორგიევიჩისგან ვარ. კარგი, გადავცემ. დაბრძანდით. დაბრძანდით. Моди. Моди як? Ісав мохвади? Моведи. Хом гитхари вис онда мимарто. Уке мимарте. Мере? Арафери. Машин მე 14 ოთახში შედი და იქ იკითხე. Тамждомаре мჭირდება. Тамждомарес დღეს შენთვის არ ძალია. კი, მაგრამ აქ ხომ წერია, მიიღება 3 საათიდან. ნახე, რამდენი ხალხი ელოდება. მე დაველოდები. ახალგაზრდა მგონი გასაგებად გითხრეს დღეს თავმჯდომარე შენთვის არ ძალიაო. მაშინ დაწერეთ როგორც კინოში ბავშვები 16 წლამდე თავმჯდომარესთან მიღებაზე არ დაიშვებიან. არა. ამათი დარწმუნება შეუძლებელია. ლია. როგორ ფიქრობ ჯობს ერთად შევიდეთ? არ ვიცი. ჩენი აზრით როგორ ჯობს? არ ვიცი. მოდი ერთად შევიდეთ. გონი ასე ჯობს. როგორც გინდა. კარგი, ერთად შევიდეთ. კარგი. გამარჯობა, ლევან. რაო, რაო? არ მესმის. ვინ? მაბადია თუ ვინ ბრძანდებით? დიახ, დიახ, ვინ ბრძანდებით? მაბადია, სხვაგან მოხდით, სხვაგან მოხდით. დიახ. მართალს ამბობენ კავშირ გამომლობის მინისტრის შეცვლა უფრო ადვილია ვიდრე კაბელის. არა, პერიქით ამბობენ, მინისტრის კი არა, კაბელის შეცვლა უფრო ადვილია. რა ნომერზე რეკავთ? მე დაგაკავშირებთ. არა, არ გინდა. დღეს რამდენი კაცი ყავს? აი ესე. რამაზ პავლოვიჩი. ებრაგიძე ჩამოვიდა თბილისიდან, ეტყობა თანამდებობის პირია. შევთავაზე რომ გეტყოდი თუ არ ემითხრა სიაში ჩამწერეთო. დავითაშვილი კი რიგის გარეშე ითხოვს მიღებას. რა გვარი თქვი? დავითაშვილი. ამბობს მერაბ გიორგიევიჩისგან ვარო. მე რამდენია სიაში? მეოთხე. თითქმის თავშია. დაელოდოს თავის რიგს. რამაზ პავლოვიჩ, თქვენ მაცოლმა დარეკა რამდენჯერმე? ჰო. რომელი საათია? უკვე 4-ია. დავიწყოთ. მოიწმინეთ. მე აი მოვბრძანდით. გთხოვთ, მოვბრძანდით. გმადლობთ. გამარჯობა. გამარჯობა. მე გაზეთის რედაქციიდან ვარ. თანაც ასეთი სოლიდური გაზეთის რედაქციიდან რით გემსახუროთ?
ძალიან მნიშვნელოვანი საქმე მაქვს თქვენთან. გასაგებია. მაინც ანონიმური წერილია შემოსული თუ საჩივარი აღმასრულებელი კომიტეტის სახელზე? Არა, სტატიის დაწერა დამავალეს თქვენზე. ჩემში სახებ რა უნდა დაწერო ჩემში სახებ? ჩანახატი, რეპორტაჟი, ინტერვიუ, რაც გამოვა. აუცილებელია? დიახ. Утхарит? Дих. Мере. Регис михедвет шехвалт. Хурцидзе. Меминошвили. Ძალიან კარგი, დიდი მადლობა. Огонд ერთი წუთით მოიცადეთ. Винцерс ჩანახაც აღმასკომის თავმჯდომარეზე. Амისთვის არსებობენ მეჩაიეები, მსახიობები. Ახლავე მიხვდებით ყველაფერს. Ай, დაიკითხეთ. Архипауკაში უმაღლესი საბჭოს ყოველი სესიის შემდეგ იმავე დარბაზში დეპუტატებისთვის იმართება სიმფონიური მუსიკის კონცერტი. სრულდება ბეთჰოვენის, შოპენის, ჩაიკოვსკის, მოცარტის ნაწარმოებები. Архипаука. პირველად მესმის. მართალი გითხრათ მეც. Როგორც ჩანს, ამ წერილმა უბიძგა თქვენს რედაქტორს მსგავსი სტატიის დაწერისკენ, თუმცა დარწმუნებული ვარ, ჩვენს ქალაქში უფრო საინტერესო მასალის მოგროვება შეიძლება. თანამშრომლებს დავავალებ დაგეხმარონ. ახლა კი მიღება იწყება, ასე რომ ეს მაქვს დავალებული სტატია დავწერო ავალიანის მიღების დღეზე. მიღების დღის შესახებ? დიახ, იმის შესახებ, რასაც აქ ნახავ და მოვისმენ. არა მგონია სტატიისთვის გამოგადგეთ, იძულებული ვარ უარი გითხრათ. კი, მაგრამ პირველად მომცეს ასეთი საპასუხო ნგებლო დავალება. არა უშავს, ეგ საქმე მე მომანდეთ. ნახვამდის. თქვენი გაზეთი. დაიტოვეთ. მოიცადეთ. დიახ. მართლა დაწერთ ამ ყველაფრის შესახებ. რა თქმა უნდა. კარგი, დაბრძანდით. აი იქ. დიახ. ოღონდ ერთი პირობით, არავითარი შეკითხვები. Хо. В том случае мигების დამთავრებამდე. Карги. შეიძლება დავიწყოთ. შემოგვწანდით თუ შეიძლება. Гмадлобт. Гамарჯობა. Гамарджоба. Гамарджоба, тпадит семоло. Гамарджоба, дабзандит. Гмадлобт. Аба, эсе ки თქვენ საქმეს დასრულება არ უწერია? არ უწერია, პატივით სემულო. სანამ სამართალს არ ვიპოვი. რესპუბლიკაში არ დარჩა არც ერთი ორგანიზაცია და ინსტანცია საჩივრით, რომ არ მოგიმართათ. როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს? ვიბრძოლებ სანამ ხელისუფლება სამართლიან განაჩენს არ გამოიტანს. კი, მაგრამ თქვენ ხომ არც ერთი გადაწყვეტილება არ გაკმაყოფილებთ. ჯიუტად განაგზობთ საჩივრებისა და განცხადებების წერას, რომლებიც ისევ ჩვენთან ბრუნდება. რაც ჩემია, ჩემია, არ დავთმობ. სხვათა შორის კონსტიტუციის თანახმად ეს ყველა უფლებაა. კონსტიტუციაში სხვათა შორის მოქალაქეთა უფლებების გარდა მათი მოვალეობების წერია. ნებას მომცემთ? შეიძლება? თქვენ დაბრძანდით. არა, ვითარ შემთხვევაში. თხოვთ მოწუხდებით. მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება პატიოსნად ემსახურე ქვეყანას. ფრონტზე ვიბრძოდი ბოლომდე, გამარჯვების დღემდე. ბრძოლით გავიარე მთელი გზა მოზდოკიდან რაიხსტაგამდე. ვიცი, არა პატივცემულო არიცით. ნამდვილად არიცით ყველაფერი. ჩემთვის რაიხსტაგისა და ბერლინისთვის ბრძოლა უფრო ადვილი იყო, ვიდრე ეს ბრძოლა მეზობელ ქალბატონთან. მართალი გითხრათ, უკვე ეჭიმეპარება, რომ გამარჯვებას მოვესწრები. ამას უსმინეთ, გეგონება მარტო მანიომა. რა უნდა გელაპარაკოთ? ქალაქის ტელეფონი პირველ ხაზზე გადართეთ. გასაგებია, რამაზ პავლოვიჩ. არცალია, მიღება მაქვს. თქვენმა ძოლმა დარეკა უკვე ორჯერ. ვერავის ვერ დაველაპარაკები ვერც ერთ ადამიანს. დიახ, განაგრძეთ. ამან უკვე ყველაფერი თქვა, ახლა მე ვილაპარაკებ. ეს ქალი ვინმე სამოაღებინებს ხმას? კი, მაგრამ მეც ხომ მაქვს უფლება საკუთარი აზრი გამოვთქვა. რასაკვირველია, სწორედ ამისთვის ხართ აქ, მაგრამ ერთმანეთს თუ არ დაასწრით ლაპარაკს, მაშინ ცალ-ცალკე დაგელაპარაკებით ორივეს.
Чумадвар, чумадвар. Огон дроебит. Гисмент, თქვენთვის ახალი საბუთები წამოვიღე. Мец წამოვიღემ. Тхოთ დააცადეთ ერთმანეთს. Карги იქნება თუ გადახედავთ ამ საბუთებს. Машин მიხვდებით ვინ არის მართალი და ვინ ტყუანი. Ეს სახლის დამტკიცებული გეგმა. Ეს ყალბი აი ნამდვილი ბეჭდიანი გეგმა. არ დაუჯეროთ ჩემი აი ნამდვილი. Ხომ არ შეიძლება ორივე ნამდვილი იყოს? Ამხანაგო თამჯდომარე. Სასამართლომ ეს ცნო ნამდვილად. Ეგ რა გადაწყვეტილება იყო? Прокуратурам машинве გაასაჩივრა. Სასამართლოს მეორე შემადგენლობამ კი დაადგინა რომ მე ვარ მართალი. Უმაღლესი სასამართლო გააეცნო საქმეს და გააოქმა მეორე ინსტანციის გადაწყვეტილება. აი მოწმეთა ჩვენებები. Თხოვთ გადახედეთ. Აი ჩვენება, რომელსაც ხელს აწერს პოლკოვნიკი ომის ვეტერანი გიორგი დარახველიძე. ის უკვე დიდი ხანია პენსიაზეა. მეორე ჩვენება კი 1993 წლიდან პარტიის წევრს იასონ სანაძეს ეკუთვნის. დარწმუნებული ვარ, ასეთი მოწმეების ჩვენებები საკმარისი იქნება. მოწმეები კი არა, გადაბმული მეგობრები არიან, დილიდან საღამომდე ბულვარშის ხედან ჭადრაკს თამაშობენ. კი, მაგრამ რა არის ამაში ცუდი, რომ ომის ვეტერანები ძველი მეგობრები, როგორც თქვენ ამბობთ, იკრიბებიან და ჭადრაკს თამაშობენ ბულვარში? ცუდი ის არის პატივცემულო, რომ ეს ადამიანები ყალბ ჩვენებებს იძლევიან. Амас მოусმინეთ, რა ამბობს? Კი ბატონო, თუ ასეა, საქმე მეც მაქვს კოლექტიური წერილი მეზობლებისგან. ეს უკვე ყოილია. ინებეთ მთელი ქუჩა ადასტურებს, რომ მართალი ვარ. ყალი ხელმოწერებია. ეს უკვე მეტის მეტია. ცილის წამებისთვის პასუხსაგებ. როგორ შემაშინე მე არა, შენაგე პასუხს. დამსმენი და ცილის მწამებელი ხარ. გთხოვთ დამშვიდეთ, მაპატიეთ, მაგრამ ეს ქალი ვის არ გამოიყვანს ყობიდან. დაბრძანდით. ღმერთო. О. Заинтересоа, რომ ვენერა ქვიათ. ვითომ ბრატომ. ბებია ჩემს ერქვა ვენერა და მეც მისი სახელი დამარქვეს. ძველ რომში 3000 წლის წინ ერთ ქალღმერთს ერქვა ვენერა. ჩვენც ვიცით ეს. უციგნურები ნუგონი ვართ. ხოდა თუ ვიცით რომელი ვენერა შესახებ, ისიც გეცოდინებათ, რომ ის სიყვარულის ქალღმერთი იყო. ასე არ უნდა გძულდეთ, მეზობელი. ამ ქალბატონზე მაგალითები არ მოქმედებს. არაფერს არ აქვს აზრი. ვერ მიხვდით? გისმენთ? არ ცალია. დიახ, დიახ. არ გაგაფრთხილეთ, არავისთან არ დამაკავშიროთ მეთქი. თქვენ ჩემი თანამშრომელი ხართ და არა ჩემი ცოლის. რადგან ვერც სასამართლომ, ვერც საზოგადოებრივმა ინსტანციებმა ვერ შეძლეს თქვენი საკითხის გადაწყვეტა, რა ვიცი რა დავარქვა ამას, კინკლავობა დავა თუ ომი? ჰო, ომი. ომი გაქვთ ოღონდ უსისხლო. თუმცა ერთმანეთის ჯანმრთელობას ნამდვილად აზიანებთ. რა ვიცი რამდენი ომი იყო კაცობრიობის ისტორიაში? 14000. ბოდიში. რამდენი? 14000. გაიგონეთ? შეგიძლიათ კიდევ რაიმე გვიანბოთ ომების შესახებ? შემიძლია. კაცობრიობის თითქმის მთელი ისტორია ომების ისტორიაა. საერთო ჯამში ამ ომებში 4 მილიარდი ადამიანი დაიღუპა. თითქმის იმდენი, რამდენიც დღეს ცხოვრობს დედამიწაზე. მე ხედავთ, რის ფასად დაუჯდა კაცობრიობას ეს ომები. სხვათა შორის 14000 კი არა, 14001-ია. თქვენი ომის ჩათვლით, რომელიც ოდესმე უნდა დასრულდეს. ქალბატონო ვენერა, ნუ თუ თქვენთვის მართლა ასე მნიშვნელოვანია, ღობე 9 მეტრით მარჯვნივ იქნება თუ მარცხნივ? ამ პატარა მიწის ნაგლეჯის გამო განაღირს ამდენი ბრძოლა. პატივცემულო, თქვენ საერთოდ არ იცნობთ ამ ქალს. ვინმე რომ უთხრას მთელი მსოფლიო შენ გეკუთვნისო, გათენებას არ დაელოდება, მაშინვე დაიწყებს შემოღობას. სხვისი მე არაფერი მჭირდება, მაგრამ არც ჩემსას დავუთმო ბარავის. მსხვერპლის გაღება არ არის საჭირო. ყველა ომი გამარჯვებითან დამარცხებით კი არ მთავრდება. მოწინააღმდეგეები ხანდახან მოლაპარაკებებსაც ახერხებენ, ზავსდებენ. პატივცემულო, პრინციპის საკითხია, სხვა არაფერი. კი, მაგრამ თქვენ ხომ მამაკაცი ხართ, ბრძენი ადამიანი, ხომ შეიძლება რომ დაუთმოთ? რა ამბობთ? მთელი ცხოვრება უამრავი ადამიანის ბედს წყვეტდი. ახლა ვენერა ხურციძის მითითებით უნდა დავთმო პოზიცია?
Kargi, ez gasagebia, magram mainz kalia. Როგორ გამაცინეთ? Მას მხოლოდ პასპორტში უწერია რომ ქალია. Შეხედეთ, შეხედეთ ის ხომ ნამდვილი ალკაჯია. Ამ კი ამკრალ ბებერს უსმინეთ, შეურაცხყოფასაც რომ მაყენებს თანაც სად? Ამას არ მოვითმენ. Მართალი არ თქვი? Თქვენ თუ არ შეგიძლიათ მისი დაწყნარება? Საკმარისი აურზაური. Მიწა სახელმწიფოს ეკუთვნის. Გაფრთხილებთ ამ სამარცხინო ომს თუ არ შეწყვეთ, ერთი ნაგლეჯი მიწის გამო საერთო ჩამოგართმევთ. Და იმ ადგილას ჯიხურს დავდგამთ. Მაგალითად, ლუდი ჯიხურს. Რა? Მე როგორ შეიძლება? Ну გააკეთებთ ამას, გთხოვთ. გავაკეთებთ, აუცილებლად გავაკეთებთ. Ერთი კვირის ვადას გაძლევთ. Თუ მორიგდებით, კარგი იქნება თუ არა და რასაც დაგპირდით, გავაკეთებ, ჯიხურს დავდგამთ. მე რა ვქნა პატივცემულო, ჩემი ბრალი არ არის. ნახვამდის. Როგორ ფიქრობთ კიდევ მოვლენ? Ძალიან დამეხმარეთ 14000 ომით. Მართლა ამდენი იყო? თქვენ ხომ თქვით 11-ო? შემდეგი გისმენთ. თქვენ გვერდით. დიდი ხანია გადაწყდა იმ ნაგავსაყრელის ქალაქ გარეთ გატანა. დიახ, დიახ. იქ მიშენების კი არა, ახალი სკოლის აშენება შეიძლება. ხო, და მიხედეთ ამ საქმეს. დიახ. მიხედეთ. მეც ჩემი მხრიდან ყველა ზომას მივიღებ. დიახ. კარგი. ნახვამდის. მოგზანდით. კარში რატომ დგახართ? მოგზანდით. Ერთ საკითხზე ხართ? დიახ. გისმენთ? მიდი თქვი. რა უნდათ? რაღაცა სკოლო ინიციატივის შესახებ ლაპარაკობენ, ამბობენ რომ თქვენი დახმარება სჭირდებათ. კარგი. აბა, მომიყევით თქვენი სკოლის შესახებ. თქვენი სასკოლო ინიციატივის შესახებ. სკოლა უკვე დავამთავრეთ. როდის? გაზაფხულზე. ო. ჩემთვის ასე არ უთქვამთ, რამაზ პავლოვიჩ. მაშინ ამიხსენით რა შეა საქმე. რა ხდება? გვინდა რომ ხელი მოვაწეროთ. სად? როგორ სად? სად აწერენ ხელს, როცა ქორწინდებიან? და სასკოლო ინიციატივა რა შუაშია? ასე რომ არ გვეთქვა არ შემოგიშვებდნენ. ესე იგი ეს პატარა ეშმაკობა იყო არა? გასაგებია. რამდენი წლის ხართ? მე 18-ის ვარ. ესეც? ო, მაშინ ყველაფერი კარგად ყოფილა. ორივე სრულწლოვანი ხართ. აღმასკომის გადაწყვეტილება არ დაგჭირდება. წინასწარ უნდა მოგილოცოთ და გისურვოთ, ჩვენ დამოუკიდებელი ოჯახის შექმნა გვინდა.
Мере ра гишлит хелс. Оджахи ром шевкнат, цалке унда вицхорот. Шоблебисган цалке. Да могидеблат. Касагебия. Эсэ ги имиствис ром дамоукидебели оджахи шевкнат, цалке бинак чирдебат. Диах. Тундац ერთ ოთახიანი. Დიახ, თუნდაც ერთი ოთახი. Გამოდის რომ საცხოვრებელი ადგილი არ გაქვთ. Გვაქვს, მაგრამ ამას არ უნდა ჩვენთან ცხოვრება. Რატომ? Ამას რა მნიშვნელობა აქვს? Გვინდა ჩვენი ოჯახი შევქნათ. გასაგებია. Ყველა იმას ამბობს, დღევანდელი ახალგაზრდობა უდარდელად ცხოვრობსო. Არაფერზე არ ფიქრობსო, სწორედ ამიტომ გვინდა რომ ცალკე ვიცხოვროთ. არ გეშინიათ? Რისი? ცხოვრების. Ცხოვრება მხოლოდ ცალკე ბინა არ არის. საარსებელ უკმაყურის შოვნაზეც უნდა იზრუნოთ. Მე ვიმუშავებ და ვისწავლილია ბავშვებს გაზრდის. Რომელ ბავშვებს? ჩვენ ხომ გვეყოლება ბავშვები? Რა თქმა უნდა გეყოლებათ. აუცილებლად გეყოლებათ, თანაც მე ვფიქრობ სამზე ნაკლები არ უნდა გყავდეთ. Მაგრამ ბინას მაინც არ მოგცემთ. Რატომ? არ მაქვს ამის უფლება. Гакт. Корцинების სასახლეა. Авалиანი გაწუხებთ. Მითხარი თუ შეიძლება წელიწადში რამდენი ადამიანი ქორწინდება ჩვენს ქალაქში? Ораси, ора сормоцтаати. Диях, кмадлобт. Хедавт, ора сормоцтаати цквили. Да, ყველას ცალკე უნდა ცხოვრება. Უნდა მოგცეთ ბინა. Მე მგონი ჯობს, ერთმანეთთან შეთანხმდეთ, ვისთანი ცხოვრებთ. Შეულებრივი გოგო მიდის ხოლმე მართან. Მე ვიცი რომ ასეა. თქვენმა მშობლებმა იციან? Რა? ეს ამბავი. ერთმანეთი რომ გიყვარს იციან, მაგრამ დაქორწინებას რომ ვაპირებთ, ჯერ არ იციან. Მე ვფიქრობ, მშობლებს უნდა ჰკითხოთ რჩევა. Უფროსები რამე გამოსავალს იპოვიან. Ო. რა გვარი ხარ? რევაზიშვილი. მამა შენს რა ქვია? გურამი. Ის ხომ არ არის სპორტში რომ მუშაობს, დიახ? Კარგად ვიცნობ მამაშენს. ერთ-ერთი საუკეთესო მუშაკია. დაელაპარაკე მამას, გაგიგებს. Არა. როგორც გინდა, მე ვერაფრით ვერ დაგეხმარები. ხომ გეუბნებოდი? შენ არ მითხარი აღმასკომში წავიდეთ, ხო? მე თვითონ მომიწევს მამამისთან დალაპარაკება. თბილისიდან რომ დაუბრუნდები შემახსენეთ. გესმენთ? დიახ, რა თქმა უნდა. ერთი წუთით. რამაზ პავლოვიჩ, თქვენი ცოლი რეკავს. უთხარით რომ არ ცალია. ერთ საათში დარეგეთ. ახლა მიიღება აქვს. არაფერს. Диях. Шен хар? შეიძლება შემოვიდე. Мобзандит. Гисмен. О, гисмен. Гасагебия, гасагебия. Мобзандит. Тлада се არ არის. Ტყუილია. დღეს გავიარე თქვენს ქარხანასთან და დავინახე რომ ისე არ არის საქმე როგორც ამბობ. ნაგავი ისევ ზღვაში ჩადის. ამისთვის სახელმწიფო მკაცრად დახსჯით შენ და შენს ინჟინერს. ეს საკითხი აღმასკომის შემდეგ სხდომაზე გავა. ჰო, მორჩა. ახლოს მოდით. Ну, შეწოხდებით აქ, კარგად ვარ. როგორც გნებავთ? გმადლობთ. გისმენთ? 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 ძალიან მერიდება.
მაგრამ თუ შეიძლება. Რა? ერთი ჭიქა წყალი. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ლალი, წყალი დაუსხით. მაბადეთ. გმადლობთ. მოგაცრავად. მიერთვით. გთხოვთ დამინჯერეთ, ჩემთვის ადვილი არ იყო ამ კაბინეტის ზღურბლზე გადმობიჯება, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყურადღებით მომისმენთ. უარს ვერ მეტყვით თხოვნაზე. გულთან ახლოს მიიტანთ ჩვენს გასაჭირს, გამიგებთ და მაპატიებთ. Ну, ღელავთ, გთხოვთ, სიტყვას გააძლევთ, რომ ყურადღებით მოგისმენთ. გმადლობთ. დამინჯერეთ, მხოლოდ ბავშვების სიყვარულმა მომიყვანა აქ, თორემ ისე არავითარ შემთხვევაში არ შეგაწუხებდით. Ара. ბევრი ყავთ? 257, მაგრამ დღეს 12 არისო. სუსანა მელიტონოვნა საბავშვო ბაღის გამგეა. გასაგებია. დიახ, ამ ბავშვების გამო მოვედი თქვენთან. მესმის, რა თქმა უნდა, უჩემოდაც კარგად იცით, თუმცა არ ამგონია. ყველაფერი იცოდეთ ჩვენი ბაღის შესახებ. გარწმუნებთ, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა ჩვენს ქალაქში. არ იფიქროთ, რომ თავის საქებად მოვედი. 12 წელია ამ ბაღის გამგებარ. და ამ პერიოდში 10 დიპლომი და 10 ქების სიგელი მივიღეთ. სხვათაშორის ბოლო ორს თქვენი ხელმოწერა აქვს. არა შეიძლება სოთ შეჯიბრებს აქტიურ მონაწილეობას ვიღებთ. შეგიძლიათ ამიჯეროთ ყოველთვის ვიმარჯვებთ და პირველ ადგილზე გავდივართ. 1979 წლიდან გარდამავალი წითელი დროშა ჩვენია. ჩვენი ბავშვები მუდამ მონაწილეობენ საზეიმო კონცერტებსა და საიუბილეო საღამოებში. შარშან ტელევიზიამ გადაგვიღო. იმედი მაქვს თქვენ ნახეთ ეს გადაცემა. ჩვენთან ესთეტიკური აღზრდა უმაღლეს დონეზეა, მაგრამ სამწუხაროდ ხელს გვიშლიან. დიახ. დიახ. ხელს გვიშლიან. თელი პასუხის მგებლობით ვაცხადებ, რომ შეგნებულად გვიშლიან ხელს. დიახ, შეგნებულად. დარწმუნებული ვარ, სწორედ ამიტომ მოვედი აქ. 257 ბავშვის სახელით. აი. გამომართვით. თუ დაინტერესდებით სოთ შეჯიბრების შედეგებით, თქვენ თვითონ დარწმუნდებით, რომ ყველა მაჩვენებლით ვუსწრებთ 27 ბახს. დიახ. ხოდა მიჩნდება კითხვა. ვისი მხარდაჭერით სარგებლობს 27 ბახი? ჩვენ რატომ გვჩერდილავენ? ეს საკითხი ახელოს მთელს ჩვენ პედაგოგიურ კოლექტივს და 257 ბავშვს. მაპატიეთ, თუ შეიძლება. მაპატიეთ. არაუშავს, არაუშავს, მე თვითონ. გმადლობთ. გმადლობთ. დიდი მადლობა. არაუშავს, როგორი მოუხერხებელი ვარ. აი, ინებეთ. მაპატიეთ. Мурча. Дамшвиддит. Полафери хтеба. Дабрзандит. Ай. Гмадлобт. კარგი, მშვიდად ვილაპარაკოთ. რატომ გონიათ, რომ გჭრდილავენ და რაში გამოიხატება ეს? არ ვიცი, შეიძლება მიზეზი ის არის, რომ ჩვენს ბაღში ქალაქის ცნობილი ადამიანების შვილები არ დადიან. რა თქმა უნდა, ძალიან ვამაყობთ იმით, რომ იმ მიკრორაიონს მივეკუთვნებით, სადაც მუშათა კლასი ცხოვრობს. სხვათაშორის, სხვა მიკრორაიონებიდანაც მოჰყავთ ბავშვები, თუმცა, რა თქმა უნდა, ყველას დაკმაყოფილება არ შეგვიძლია, ცოტა ადგილი გვაქვს. მაპატიეთ. სუსანა მელიტონოვნა. დიახ, სუსანა მელიტონოვნა, მაპატიეთ. თქვენ ახსენეთ ცნობილი ადამიანები. ვინ გყავთ მხედველობაში? კარგად იცით, აკადემიკოსები, პროფესორები, მსახიობები, რაღაცის დირექტორები. მაპატიეთ, ასე რომ ვლაპარაკობ, მაგრამ თქვენ როცა გეყოლებათ შვილიშვილი, შეგიძლიათ ჩვენთან მოიყვანოთ. მაპატიეთ, რომ იცოდეთ, როგორ მერიდება თქვენი. რომ არა ჩემი ახსაზრდელები, რა თქმა უნდა. თუ დაუსრულებლად გააგზავნებთ ბოდიშის მოხდას, ვერასოდეს ვერ დავამთავრებთ საუბარს. მე უკვე მომრჩი. როგორ დაამთავრეთ უკვე? უკვე ყველაფერი გითხარით, რაც უნდა მეთქვა. თქვენ ხომ ყველაფერზე ილაპარაკეთ, გარდა იმისა, რისთვის მოხვედით?
ბავშვები სულ დამავიწყდა. ისინი აქ არიან. ვინ ბავშვები? სად არიან? სად არიან? ახლავე. ერთი წუთით. გამარჯობა, ძია თავმჯდომარე. ჩვენ მე-17 ბაღის აღსაზრდელები. Стумрад моведит თქვენთან. Გამარჯობა ძია თავმჯდომარე. რა ხდება აქ? ჩვენი ბაღის აღსაზრდელები არიან. ამ დროს აქ რა უნდათ? განრიგით გასეირნების დრო აქვთ. როგორ მოხდა რომ მათი გასეირნება მაინც და მაინც ჩემთან ვიზიტს დაემთხვა? მოპატიეთ თუ შეიძლება, მაგრამ სხვა დრო არ მქონდა. საქმე კი ძალიან სერიოზულია. ბევრი ვიფიქრე, ავწონდავწონე ათას გვარი ვარიანტი. როგორ ჯობდა როგორ მოგქცეულიყავი და გადავწყვიტე თქვენთან მოვსულიყავი. აუცილებელი იყო 257 ბავშვიც თან მოგეყვანათ? 12 ბავშვი გვაკლია საპატიო მიზეზის გამო. გონიათ რომ ამ გზით რამეს მიაღწევთ? ჩემთან სასაუბროდ მთელი საბავშვო ბაღის წამოყვანა რა საჭირო იყო? ეს არ ვიცი, მაგრამ ის კი ვიცი, რომ ჩვენთან დღემდე ჩამოდის წყალი სახურავიდან, მაშინ როცა 27-ში უკვე შეაკეთეს სახურავი. დიახ, გასაგებია. გისმენთ რამაზ პავლოვიჩ, სახურავის მასალასთან დაკავშირებით რა მდგომარეობა გვაქვს? ამ წუთას მასალა არ გვაქვს. გასაგებია. Tu khor, magram ver dagekhmarebit. Susana Melitonovna, gelodebit. Susana Melitonovna, gelodebit. Susana Melitonovna, gelodebit. Rasqvirian. Medakhian. Rodis gimtavrdebat gaseirneba. Ramdenime tsotshe ukan unda daubrondet. მაგრამ ბავშვებს ჯერ არ უთქვამთ ყველაფერი. რა უნდა ეთქვათ? ახლავე. ძია თავმჯდომარე. მოდით ჩვენთან სტუმრად. მოდით ჩვენთან სტუმრად. გელოდებით. გელოდებით. დიდხანს ასწავლიდით ამ რეპრიზას. ორი დღე. მაგრამ ლიტერატურულ მუსიკალური აღზრდა ყველა საბავშვო ბაღის პროგრამით არის გათვალისწინებული. ო, ტექსტი ვინ დაწერა? ეს ჩვენი კოლექტიური შემოქმედებაა. გასაგებია. ხო. მიუხედავად დიდი სურვილისა, ახლა მაინც ვერ დაგეხმარებით. არ გვაქვს ამის საშუალება. მომავალი წლისთვის კი კვირდებით. ასეთი პასუხით აქედან ვერ წავალ. გარდა ამისა, ჩვენ პირდაპირ ქიმიური სადგური წამლავს აერს 24 საათის განმავლობაში. კარგი, კარგი, რამეს მოვიფიქრებთ? სიტყვა სიტყვაა. რადგან შეკვირდით, ესე იგი რამეს მოვიფიქრებ. შეიძლება ასე გადავცე პერსონალს. გადაეცით. ბავშვებს? ო, ოღონდ აქ არა. ბაღში რომ დაბრუნდებით, მე ეტყვით. მადლობ ძია თავმჯდომარე, მადლობ ძია თავმჯდომარე. ჩვენთან სტუმრად გელოდებით, ჩვენთან სტუმრად გელოდებით. სტუმრად გეპატიჟებიან. იმედია, როცა გვესტუმრებით, სახურავი უკვე შეკეთებული იქნება. და ქიმიური ქარხნის კვამს კი არა, სუფთა ჰაერს ჩავისუნთქავთ. თქვენ შვილიშვილებზეც უნდა იფიქროთ. ხომ ესეა? გმადლობთ. არასოდეს, არასოდეს დავივიწყებ თქვენს სიკეთეს. ყველაფერს კარგს გისურვებთ. გმადლობთ ნახვამდის. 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 მოიცადეთ. გისმენთ? მითხარით, როგორ ახერხებთ ამას? მათ ხომ არ ესმით ჩვენი, როგორ ხდებიან რაზე ვლაპარაკობთ? რა იციან დახმარებას გპირდებით თუ უარს გეუბნებით? ახლავე, ეს ძალიან ადვილია. უარს თუ გვეტყოდით, ლურჯ ცხვირსახოთ სავიქნევდი. აი ასე. არა, არა, არა. არა, არა, არა. დიახ, დიახ, დიახ. დიახ, დიახ, დიახ. მაპატიეთ, გთხოვთ. Ну, გაბრაზდებით. გმადლობთ. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის, ძია თავმჯდომარე. ნახვამდის, ძია თავმჯდომარე.
Ხოთა შორის შესანიშნავი მასალა საბავშვო ჟურნალისტვის. გიორგი ნიკოლაევიჩი, გისმენთ რამაზ პავლოვიჩი. ქიმიურ ქარხანასთან დაკავშირებით რამდენი დადგენილება მივიღეთ? 3. რატომ არ შესრულდა ჩვენი დადგენილებები? Араприс гакетеба არ შეგვიძლია. არ გემორჩილება. Онда ვაიძულოთ რომ დაგემორჩილოს. Როგორც ჩანს, ჩემი ავტორიტეტი საკმარისი არ არის. ასეთი პასუხი არ შეეფერება კაცს, რომელიც ქალაქის მრეწველობის სფეროს ხელმძღვანელობს. გელაშვილი გამოიძახეთ ჩემთან. კარგი. დიახ, დიახ, გისმენთ. Ара, დარწმუნებული არ ვარ. დიახ, ара, გამონაკლისს არ ვაკეთებთ. Ара, საერთო რეგის დაცვით. მიღებაზე? О, რა თქმა უნდა. დივანთან ჩაეწერეთ. შემდეგი ორ შაბათისთვის. დიახ, დიახ. დიახ. გამარჯობა, გამარჯობა. დაბრძანდით. გისმენთ. Мераб Георгиевич, мы албат უკვე გითხრათ. Мирჩევნია თქვენ მითხრათ. Шершен განცხადება შემოვიდა ერთოთახიანი ბინის მიღების თაობაზე. Диях, диях, махсус. Сабинау განყოფილება, გესმით ჩემი. Диях, Рамас Павлович, ამხანაგ Симон Давиташვილის განცხადებაა თქვენთან. Георгиевичის. Симон Георгиевич Давиташვილი. Მოძებნეთ, თუ შეიძლება. ხომ გთხოვეთ ამ საქმესთან დაკავშირებით დასკვნა დაგეჩქარებინათ. უკვე მზად არის, რამაზ პავლოვიჩ, ახლავე შემოგიდანთ. Არა, არა, წამეკითხეთ. მოქალაქე დავითაშვილი ცხოვრობს საკუთარ სახლში სევასტოპოლის ქუჩაზე. თავდაპირველად ოჯახი შედგებოდა ხუთი სულისგან. უფროსმა ვაჟმა, თამაზ დავითაშვილმა, მეუღლესთან ერთად მიიღო ოროთახიანი ბინა გრიბოედოვის ქუჩაზე. ქალიშვილი რუსუდან დავითაშვილი საცხოვრებლად გადავიდა კოოპერატიულ ბინაში, ბაღის ქუჩაზე. ახლა სახლში დარჩა სამი მობინადრე. ეს განცხადება შემოსულია დავითაშვილის უმცროსი ვაჟის სახელით, რომელმაც შარშენ დაამთავრა საშუალო სკოლა. გარდა ამისა, ახალსოფელში გულახდილად გითხრათ, ეს ყველაფერი მოულოდნელია ჩემთვის. რამის თქმა ხომ არ გსურთ ამასთან დაკავშირებით? Ара, холод имис, რომ არ იყოს საჭირო ასე ხმა მაღლა გამოცხადება. ამხანაგმა ჩიკვაიძემ ხომ დაგირეკათ. როგორც ჩანს, მან ყველაფერი არიწოდა. რას ამბობთ? ზუსტად წინა კვირას მეგობრულ ვახშამზე უცებ ჩემი შვილის ქორწინებაზე ჩამოვარდა სიტყვა. მერაბმა, მერაბ გიორგიევიჩმა თვითონ მითხრა. მე არც მითხოვია. მითხრა, რომ დაგირეკავდათ. დამირეკა. მეც გავეცი განკარგულება, რომ თქვენი განცხადება ყურადღებით შეესწავლათ. ზედმეტი ყურადღება გამოუვიდათ, მართალი გითხრათ. არადა ხომ შეგვეძლო პირადი თხოვნის გათვალისწინებით? ასე არ არის. რასაკვირველია, საკმარისი იყო ჩემი რეზოლუცია გამონაკლისის სახით. არსებობს კანონის დარღვევის ასეთი დასაშვები ფორმა. და თქვენს კიდევ ერთ ბინას მიიღებდით თქვენი უმცროსი ვაჟისთვის. მადლიერი ვიქნებოდი, რამაზ პავლოვიჩი. გისმენთ? როდის? რა თქვით? 20 ოქტომბერს? როგორ გამახარეთ? აუცილებლად მოვალ. უჩემოდ ნუ გახსნით. ნუ გახსნით. ოჩა, ვადამდე ჩააბარეთ პატარა პანსიონატის მთელი კომპლექსი. ესე იგი, ერთ თვეში უკვე შეძლებ დამსვენებლების მიღებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, აუცილებლად მოვალ, აუცილებლად. რამაზ პავლოვიჩი, თუ ყველაფერი მოგვარდება, ვალში არ დაგრჩებით. ეს საკმარისი არ არის. არ გაწუხებთ ყველა, რომ ხედავს ამას. მაინც რას ხედავს ყველა? თუნდაც იმას, რომ მეოთხე ბინის მიღება გინდათ. თუ თქვენ არ შეგიძლიათ ყოველას ბინი დაკმაყოფილება, მაშინ მე მომეცით უფლება, რომ ჩემ შვილებზე ვიზრუნო სახელმწიფოს ხარჯზე.
გათხოვთ დღეს გუნებაზე არ ხართ. სხვა დროს გავაგზავნოთ ეს საუბარი. რატომ უნდა გადავდოთ? დაბრძანდით. სამწუხაროდ იმედი უნდა გაგიცროთ. სხვა დრო აღარ იქნება. თქვენ გინდათ რომ ყველაზე უკეთესად იცხოვროთ. გასაგებია, მაგრამ ეს ხომ უსამართლობაა. ნაცნობობა, რომლითაც ასე ბოროტად სარგებლოთ, ვერ გიშველით. რა, კანონს ვარ ღვე? რასაკვირველია, ფორმალურად ისე ჩანს, თითქოს კანონს არ არღვევთ. ჩქვიანურად იქცევით, მაგრამ ეს დიდად არცვლის საქმის ვითარებას. აღმასკომის უახლოეს ხდომაზე წესით უნდა ვიმსჯელოთ, არა იმაზე, რატომ ვერ გაგმაყოფილებთ კიდევ ერთი ბინით. არამედ იმაზე, რამდენად კანონიერად მიიღეთ ბინები, რომლებიც უკვე გაქვთ. იმედი მაქვს, შესაბამისი ინსტანციები მიხედავენ ამ საკითხს. ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა. როდის გაქვთ აღმასკომის შემდეგის ხდომა? პარასკევს. ძალიან კარგი. არ გაინტერესებთ, რაზე ვილაპარაკეთ? ვხვდები. გისმენთ, რამაზ პავლოვიჩ? შემდეგი შემოვიდეს. მოგესალმებით. ამას ვისხედავ. ჩვენ უკვე შევხვდით ერთმანეთს. შეხედეთ? შესანიშნავია. შეხედეთ, ლალი. რამას. გამარჯობა, სამუელ იაკოვლევიჩ. რა თქმა უნდა, ჩვენს ტიპოგრაფიაში არ არის დაბეჭდილი მოსკოვში. პროგრამაც თუ ასეთ დონეზეა, 18 ცირკი იბრძოდა ამ პროგრამისთვის. გამიკვირდებოდა თქვენ, რომ არ მიგეღოთ. დიახ. ესე იგი, 6 ნოემბერს სეზონის გახსნაა. სამწუხაროდ არა. რამე პრობლემა გაქვთ? პრობლემები. რამდენიმე? ბევრი. ჯერ მთავარი მითხარით. ყველა მთავარია, მაშინ რომელიც გადაუდებელია. ყველა გადაუდებელია, მაშინ თქვენი არჩევანის მიხედვით. რამაზ პავლოვიჩ, ეს სახუმარო საქმე არ არის. 40 წელია ცირკში ვმუშაობ, აქედან 25 დირექტორად. რამაზ პავლოვიჩ, ხო და არ მახსოვს? მე მახსოვს. რა გახსოვთ? მახსოვს შარშანაც ამას ამბობდით. მართლა? შარშან წინაც. სერიოზულად? სერიოზულად. ფენომენალური მეხსიერება გაქვთ ამხანაგებო. ასეთი ტალანტის მქონე ადამიანი აქ არ უნდა ცდებოდეს. ჩვენთან მანეჯზე გაცილებით მეც მიაღწევდით. მაბადიეთ, არ გაგიცანით. ფაინშტეინი, სემუელ იაკოვლევიჩი, ცირკის დირექტორი. სასიამოვნოა. წარმოიდგინეთ, მნემონიკა, ბრუნჰილდა, რა უჭირავს მას ხელში? აი მსოფლიოში საუკეთესო საცირკო ნომერი. ვიცი ახლა, რასაც გააკეთებთ. პიჯაკის მარცხენა ჯიბიდან ამოიღებთ მოსკოვში გაგზავნილი განცხადების ასლს. თქვენი სამსახურიდან გათავისუფლების თაობაზე. ვერ გამოიცანით. არ გამოგივიდათ. ხდება ხოლმე. აქ გათავისუფლების განცხადების კი კომიტეტის მდივნის ბრძანების ასლი მიდევს, რომელიც პროგრამის უმაღლესი ხარისხით ჩვენების უზრუნველყოფას მავალებს.
ამის უზრუნველ ყოფას რასაკვირველი ვერ შევძლებ. ასე რომ განცხადების დაწერა ამჭირდება ისედაც გამაგდებენ. არა, სამუელ იაკოვლევიჩ, ამას არ დავუშვებთ. რამაზ პავლოვიჩ, ძალიან ვაფასებ თქვენს გრძნობებს, მაგრამ პასუხის მგებლობა მეტის მეტად დიდია. მე მგონი არც ერთი ტურისტი არ ყოფილა იმდენ ქვეყანაში, რამდენშიც ჩვენი დათვები, სპილოები, ლეოპარდები, ვეფხვები 27 ქვეყანაში იყვნენ უკვე. ამხანაგებო, წარმოგიდგენიათ 27 ქვეყანაში ეს ხუმრობა ნუ გგონიათ. გინდათ გაჩვენებთ რა წერს უცხოური პრესა თუნდაც ჩვენი დათვების შესახებ. აი ბატონო, ფრანგული ფიგარო, გავლენიანი გაზეთი, რუსულმა დათვებმა კვლავ დაიპყრეს თანამედროვე პარიზი. ზუსტად ისევე, როგორც 1816 წელს გააკეთეს ეს რუსმა კაზაკებმა. დახვეწილად წერენ, ხომ მართალია? ფრანგებმა იციან, როგორ უნდა გააკეთონ ეს. ინგლისელები ასეთი ელეგანტურები არ არიან, მაგრამ აინც გარდიანი. რუსი მიშკა უფრო ჭკვიანი აღმოჩნდა, ვიდრე ბევრი ჩვენი თანამემამულე, რომლებსაც რუსეთი დღემდე დიდი დათვის სახით ყავთ წარმოდგენილი. ეს მხოლოდ ცირკი აღარ არის, რამაზ პავლოვიჩ. ეს უკვე პოლიტიკაა. ალბათ წაიკითხეთ ავსტრალიური კენგურუს შესახებ. არა, არ დამეკითხავს. როგორ, რამაზ პავლოვიჩ? აბა, რა წაიკითხეთ, რამაზ პავლოვიჩ? დიახ, კენგურუს ბილიარდის თამაში ასწავლეს. ეს ნომერი ჩვენთან სრულდება. თვის ბოლოს ვაჩვენებთ. აქედან ჩვენი ატრაქციონი ავსტრალიაში მიემგზავრება, სადაც საერთაშორისო ტურნირი ჩატარდება. ჩვენი კენგურუ მათ კენგურუს შეხვდება. კენგურუს მომთვინიერებელს კი, რომელიც მიჩვეულია ლონდონის, პარიზის, ტოკიოს, ნიუ-იორკის ფეშენებელ უსასტუმროებში ცხოვრებას, ერთი ნორმალური ნომერიც კი ვერ გამოუყავით სასტუმროში. პრობლემა პირველი. ძალიან კარგი, ჩათვალეთ პირველ პრობლემად. ჩაიწერეთ ტროფიმოვი. ტროფიმოვი, ივან პავლოვიჩი, დიახ, კარგი, გავაგზავნოთ, მიდით. დაახლოებით თუ გაქვთ წარმოდგენილი, რამაზ პავლოვიჩ, რამდენი კომპონენტი შედის მხოლოდ შიმპანზეს რაციონში. მე კი შიმპანზეს გარდა მყავს ლომები, ვეფხვები, სპილოები და კენგურუც, სხვათა შორის, რომელიც ბილიარდს თამაშობს. დიახ, და არც თუ ისე ცუდად თამაშობს. რომ იცოდეთ, განსაკუთრებით კუთხური გამოსდის კარგად. საკმარისი რამე დავაკლო. საჩივარს ხომ ვერ დაწერენ მაიმუნები და კენგურუები. უარესის გაკეთება შეუძლიათ. საკმარისი რამე დავაკლო, არადამ შენივრად იციან, რაც ეკუთვნით. ნომერს ჩამეგდებენ. მერე როგორ გინდა დასაჯო? საყვედურს ჩაუწერ პირად საქმეში უკანასკნელი გაფრთხილები თუ აოხსნი, რომ ფონდი ამოწურულია. სავაჭრო ბაზებს გავაფრთხილებ. ძალიან კარგი. სულ ეს არის? არა. ახლა მივადექით ყველაზე დიდ პრობლემას. მაინც? სპილოებს. იმიტომ რომ სპილო ყველაზე დიდი ცხოველია დედამიწაზე. არა, პრობლემას გულისხმობ. ლაპარაკია ყველაზე პატარა ცხოველებზე, თაგვებზე. თაგვებიც მონაწილეობენ თქვენს ატრაქციონში. არა, არ მონაწილეობენ, მაგრამ ამ ქვეყნად ერთადერთი არსებაა, რომლისაც სპილოს ეშინია. ეს არის თაგვი. გამიგონია, დიახ, ჩვენი ცირკი სავსეა თაგვებით, ეს სპილოებზე ცუდად მოქმედებს. სანიტარულ სამსახურს გავაფრთხილებ, ალბათ სულ ეს იყო. კარგი. არა, ერთი წუთით. ეს ახსნა განმარტებითი წერილია, ყველანაირი პასუხის მგებლობას ვიხსნი. რასთან დაკავშირებით? სპილოების ქცევასთან დაკავშირებით. გამორიცხული არ არის ამაღამ სპილოებმა ქალაქი დაანგრიონ. კი, მაგრამ რატომ? რამაზ პავლოვიჩ, სპილო აფრიკისა და სამხრეთ აზიის ქვეყნების ბინადარია. სითბოსაა მიჩვეული. ხომ გესმით? ჯერ ხომ თბილა, ქალები კაბებით დადიან. ჩვენთვის თბილა, სპილოს კი სცივა. ერთი შემთხვევა იყო ინდოეთის რომელიღაც შტატში, ზუსტად აღარ მახსოვს. უცებაცივდა, სპილოებმა ჯონგლები დატოვეს. ქალაქს შეესივნენ და მთლიანად დაანგრიეს. მსგავსი შემთხვევები მოხდა კონგოსა და კენიაში. თბომეურნეობას მიმართეთ. ისინი გათბობის სეზონს 15 ნოემბრიდან ხსნიან, მაგრამ ჩვენ სპილოები მყავს მხედველობაში. მანამდე ვერ მოვიცდით. რამაზ პავლოვიჩ, თბომეურნეობა? ავალიანი ვარ. დიახ. ცირკის დირექტორი ფაინშტეინი იყო თქვენთან. უნდა დავეხმაროთ ამ კაცს. დიახ, ეს ვიცი. ხო, მაგრამ 15 ნოემბრამდე სპილოები მთელ ქალაქს დაანგრევენ. ან დაიხოცებიან. თითო სპილო კი 30000 მანეთი იღირს. თითო სპილო კი 40000 მანეთი იღირს. ვალუტით, ოქროთი. დიახ, ასეა. თბომეურნეობა ვერაფერს ვერ იზამს. გათბობის შერჩევით ჩართვა კატეგორიულად აკრძალულია. და მაინც თუ სპილოები გაარღვევენ ცირკის კედლებს და ქალაქის ქუჩებში გავლენ, ერთ რამეს გირჩევთ. გოგონა, ეს თქვენს გეხებათ. თუ სადმე გადაეყრებით მათ, არ შეგეშინდეთ. გაქცევა არც იფიქროთ. სპილოები ამაზე ბრაზდებიან. შორს მაინც ვერ გაიქცევით.
Lali, tu შეიძლება. Ახლავე. გასავდეთ, რომ ეს იქნება თქვენი უკანასკნელი გარბენი. გამომართვით. Samuel Yakovlevich, ყურადღება უნდა მიაქციოთ ჯანმრთელობას. ჩვენ ყოველას პილოზე ძვირფასი ხართ ჩვენთვის. დიდი მადლობა. Არაფერს. Იმედია მოუწურეთ პრობლემები. Რას ამბობთ არა, Ramaz Pavlovich. Ramaz Pavlovich. Მოგისმენთ. Ванда. Расчерс Вандас. Чеми Ванда даорсулда. Samuel Yakovlevich. Мера миндода. Эз гамаклда чеми нервებისა და წნევის პატრონს მთელ მსოფლიოში ცირკებსა და ზოოპარკებში სულ 300 სპილოა. აქედან მხოლოდ 100 ყავს შთამომავლობა. ხოდა მაინც და მაინც აქ მოუნდა ამას დაორსულება. ჩვენ ხომ სპეციალისტი არ ყავს, მაგრამ თუ ამ ნომერზე დარეკავთ, ოღონდ თქვენ უნდა დარეკოთ. ეს იგი ეს მესამე პრობლემა. კარგი. კარგი ვცდი. ნახოთ. ყოველ დილით გამოვიძახებ ყველას, ვისაც თქვენს პრობლემებთან რამე კავშირი აქვს. რამეს მოვიფიქრებთ. პირობა უნდა მომცეთ, რომ ამით პრობლემები ამოიწურება. კარგი? არა, ამის პირობას ნამდვილად ვერ მოგცემთ, Ramaz Pavlovich. ეს ხომ ცირკია? ცირკში კი პრობლემები მუდამ მოულოდნელად ჩნდება. ეს შეიძლება პროგრამის დაწყებამდე 5 წუთით ადრე მოხდეს. ეს ხომ თეატრი არ არის, სადაც სასწრაფოდ შეიძლება ერთი მსახიობი მეორით შეცვალო. ლალი მარინათი, სანამ წავალ მინდა ერთი სუვენირი დაგიტოვოთ, Ramaz Pavlovich. ჩვენი პრობლემები რომ არ დაგავიწყდეთ. მე ხომ მარტო არ ვარ, სპილოსთან ერთად ვარ. სპილოსთან ერთად სად არის? აი, ისიც. Рани хქვია სუმატრიდანა ხორთუმს ზევით რომ ასწევს ეს იმის ნიშანი იქნება რომ ჩვენ გავიმარჯვეთ ნახვამდის Ramaz Pavlovich ნახვამდის კარგად იყავით გოგოებო ნახვამდის იმედი მაქვს 4 შაბათს არ შეგაწუხებთ კარგი მაგრამ 2 შაბათს 2 შაბათს ხომ ჩამწერეთ აუცილებლად ჩაგწერთ ჩამწერეთ ნახვამდის ой გოგონა ჩემი რიგი არ მოვიდა? ჯერ არა. ოხ. ეს მალბოროა? დიახ, შეიძლება. Ге батоно. Матлобт. Первый серии из дасасрули. Фильмი გახმოვანებულია самоуцებლო კომპანია რუსთავიორის მიერ. ლენინის ორდენოსანი კინოსტუდია ქართული ფილმი მეორე შემოქმედებითი გაერთიანება. ორშაბათი ჩვეულებრივი დღეა. მეორე სერია. სცენარის ავტორი ალექსანდრე ჩხაიძე, დამდგმელი რეჟისორი ვალერიან კვაჭაძე, დამდგმელი ოპერატორი ნიკოლოზ სოხიშვილი, დამდგმელი მხატვარი ჯემალ მირზაშვილი, კომპოზიტორი ოთარ თაქთაქიშვილი. ფილმის დირექტორი ანდრეი ლოგვინოვი. მთავარ როლში თენგიზ არჩაძე. როლებში მარინა ჯანაშია, ლალი ბადურაშვილი, გივი ბერიკაშვილი, ვარლამ ნიკოლაძე, ვალერიან კვაჭაძე, გრიგოლ თალაკვაძე, ზინოვი გერტი, რამაზ გიორგობიანი, გია ბადრიძე, მერაბ თავაძე და სხვები.
Рамаз Павлович, ნავთობ გადამამუშავებელი ქარხნის დირექცია არასრულებს აღმასკომის დადგენილებას, რომელიც ჯერ კიდევ ზამთრის დასაწყისშია მიღებული. ზეგისთვის დაიბარეთ ჩემთან ქარხნის დირექტორი. კარგი. Рамаз Павлович, ბავშვები არიან, კატეგორიულად ითხოვენ თქვენთან შეხვედრას. Შემოდით. Მოდით, ახლოს მოდით. Моди, раз гахар. Марсала асети მნიშვნელოვანი საქმე გაქვს? კი, ძალიან. ო, გონი გვემოქრება. რა გაქვს მანდ? განცხადება. განცხადება? აბა წაიკითხე. განცხადება მშრომელთა დეპუტატების საქალაქო საბჭოს აღმასკომის თავმჯდომარეს ამხანაგ რპუ ავალიანს. ყველაფერი სწორია, უნდა ახლა შრომელთა დეპუტატებს კი არა. სახალხო დეპუტატებს გვეძახიან. კარგი, შევასწორებ. მთავარი შინაარსია, გააგრძელე. ამხანაგო თავმჯდომარემ, ჩვენ ყველანი რუსთაველის ქუჩაზე მცხოვრებნი ფეხბურთის გუნდ კოსმოსის წევრები, რომლებიც ხელს ვაწერთ ამ განცხადებას, მოგმართავთ თხოვნით დაგვეხმაროთ ამ საკითხის მოგვარებაში სახმართველობის თავმჯდომარესთან ამხანაგ გეგუჩაძესთან. ჩვენი ქუჩის გვერდით არის თავისუფალი მოედანი, სადაც ვარჯიშობთ, მაგრამ ეს მოედანი გაივსო გარაჟებითა და საქათმეებით. ამას ხელს უწყობს გეგუჩაძე. ახლა როცა კოსმოსმა პირველი ადგილი აიღო ქალაქის ფეხბურთის გუნდებს შორის შეჯიბრებაში და როცა წინ გვაქვს საპასუხის მგებლო შეხვედრები სხვა ქალაქების გუნდებთან, თხოვთ ჩაერიოთ ამ საქმეში და პირადად უბრძანოთ გეგუჩაძეს, რომ ხელი არ შეუშალოს ჩვენს გუნდს ვარჯიშში. გუნდის 11-ვე წევრი გთხოვთ მხარი დაგვიჭიროთ და ხელი მოაწეროთ ამ განცხადებას. დაამთავრე. დიახ, კიდევ რა უნდა დამეწერა? არა, საკმარისია. გვითხრეს, გრძელ განცხადებებს არ კითხულობენ, ჯობია მოკლედ დაწეროთო. კარგი. ანზორ, დიახ, რამაზ პავლოვიჩ, თუ შეიძლება გეგუჩაძე მომიძებნე მეოთხე განყოფილებიდან. კარგი, რამაზ პავლოვიჩ. გეგუჩაძე, რას გეუბნებათ? რამდენი წელია გვატყუებს ამ ადგილზე კინოთეატრის აშენება უნდათო. მე როგორც ამბობს, ფეხბურთის კი არა, პინგ-პონგის სათამაშო ადგილიც აღარ იქნება. თქვენ წერთ გუნდის 11 წევრიო. ხელმოწერა კი 10-ია, რატომ? თავიდან 11-ნი ვიყავით გუნდში. ის ერთი საწავიდა, დაკარგეთ? არა, დათომ სახლში ყველაფერი უთხრა მამამის და იმან უფლება არ მისცა, რომ ხელი მოეწერა. დიახ, ასე უთხრა, წურმანების გამო ადამიანებს დრო არ უნდა დააკარგვინოთო. რატომ ვერ მეხვდი? უაზრობაო, ასე უთხრა. უდა დათო სავარჯიშოდ აღარ დადის, ალბათ რცხვენია ხელი რომ არ მოაწერა. იქნებ თქვენ აწყენინეთ რამე. არა, ჩვენ სიტყვა არ გითქვამს. განცხადება ვინ დაწერა? მე? შენ სხვებზე უკეთ წერ? არა, კაპიტანი ვარ. ალბათ ყველაზე კარგად თამაშობ. არა, უბრალოდ მიშა მქვია და გვარად მესხი ვარ, ხო და კაპიტნა დამირჩიეს. რა ნომერი ხარ? 11. რამაზ პავლოვიჩ, გეგუჩაძე ახაზზე. ხო. გამარჯობა, გეგუჩაძე. რა ხდება შენთან რაიონში? წესრიგია? ფეხბურთზე იყავი? ხო. მიხარია რომ მოვიგეთ. იცი მომავალი ფეხბურთელები სად ეზრდებიან? დიახ, ეზოებში, ქუჩის გუნდებში. მიხვდირი სითქმა მინდა. შენი ახსნა განმარტება ამჭირდება. სამ დღეს გაძლევ, თუ არა და მე თვითონ მოვალ. იცოდე მოედანზე გარაჟები და საქათმეები რომ დავინახო, ბულდოზერს გამოვიძახებ და მოვასუფთავებინე ბიქაურობას. დიახ. ხო. დღეს ორშაბათია. ასე შევთანხმდეთ, პარასკევს მოხვალ ჩემთან. ეს დეიდა შემომიშვებს. ხო, რა თქმა უნდა. მოიცადე. თუ რამე პრობლემა იქნება, აი ამ ნომერზე დამირეკე. თამაშის თარიღი შემატყობინე. მართლა მოხვალთ ჩვენს თამაშზე? ვეცდები. შენს მეგობარს რა ქვია? გარინჭა.
Ugureshen? Ubralud ase shiarkves. Gunchi meskhi da garinchi uke qoliat, esi igi pele gakliat. Sheizleba zavidit. Ki? Zadit. Nakhomdis, didi madloba. Moitsadet bichebo. Diakh. Mitkharit dato martla kargat tamashobs? Chveni ziritadi megarea. Gadaetsit rom Vurchev gunchi dabrundes. Мама миски утхрас ром эс сулац ар арис умнишнело сакме. Пирикит. Ткен мартла мохвалт ченс тамашзе. Мовал. Ауцилеблат мовал. Нахамдис. Дех Хом гитхари ар шемидлия. Шведзе адре вер шевцлеп. Хо, карги. Камарджоба. Раткуит? Могисалмет. Камарджоба. Камарджоба. Рамас Павлович. Дех. Кенек опили მასწავლებელი მოვიდა. Რომელი მასწავლებელი? რა გვარია? დავით გოგიელი. გოგიელი? მოდი ვარ. მოდის. რატომ შეაწუხეთ? დაველოდებოდი. გამარჯობა პატივცემულო დავით. გამარჯობა რამას. მიხარია თქვენი ნახვა. გთხოვთ. მეც. მოგბრძანდით. გთხოვთ. მადლობთ. გაიცანით ჩემი მასწავლებელი დავით გოკიელი. გამარჯობა. გამარჯობა. მოგძანდით. აბა. დაბრძანდით. დიდი მადლობა. როგორ ბრძანდებით? არამიშავს, გმადლობთ. რატომ არ ჯდები? მასწავლებლის წინაშე ციმორცხვის გრძნობა დღემდე ვერ დავძლიე. ეს რა გაქვთ? Ушкини. Ჯერ კიდევ მის სიცოცხლეშია გამოცემული. დიახ. ბატონო დავით ეს ხომ იშვიათი გამოცემა. აბა, ამას შეხედეთ. Ушкинის ავტოგრაფითა? რა საკვირველია. სპეციალისტებმა დაადასტურეს. მოწმობაც მაქვს. იცით, ვის უსახსოვრა. ჩემო ძირფასო სწორედ ამის გარკვევა მოგვიწევს. Амис таобазе რამდენიმე ვერსია არსებობს. ვეფხის ტყაოსანი ვახტანგ მეექვსის დროს გამოცემული. სულ რამდენიმე ეგზემპლარია შერჩენილი. მახსოვს, ხშირად გვიყვებოდით თქვენი უნიკალური ბიბლიოთეკის შესახებ. ძალიან წუხვა რომ დღემდე არ მინახავს თქვენი წიგნები, ეს ხომ ნამდვილი საგანძურია. სწორედ ამიტომ მოვედი აქ. ბატონო დავით, მუდამ თქვენ სამსახურში მიგულეთ. ჩემს ბიბლიოთეკაში 5000 იშვიათი გამოცემა. როგორ შეძლით ამის შეგროვება? საოცარია. მემკვიდრეობით მივიღე დიდი ბაბოისგან. ეს ციგნები თაობიდან თაობას გადაეცემოდა, ციგნებიც და ციგნების სიყვარულიც. თქვენც თქვენს შვილებსა და შვილიშვილებს გადასცემთ. არავინ არ მყავს, მარტო ვარ. ამიტომ ძალიან მადარდებს ჩემი ციგნების ბედი. ციგნი, რომელსაც არავინ არ კითხულობს, უსარგებლო კაპიტალია. არ ვიცი რა გერჩიოთ. შე რომ შემოგთავაზო? მე? ზიამოვნებით, მაგრამ ამის საშუალება არ მაქვს. რამაზე ეტყობა ვერ გაიგე. კერძო მყიდველები არ მაინტერესებს. შენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს ისე გთავაზობ, ასევე უბრალოდ გადმომცემთ? Ара, ара, რა თქმა უნდა, ара. მე მგონი ჩვენს ქალაქში არც ერთ ბიბლიოთეკას არ აქვს ამის შეძენის საშუალება, მაგრამ ერთობლივი ძალებით რაღაცის მოხერხება შეიძლება. მითხარით თქვენი ფასი. რაზე ლაპარაკობ? ჩემი ბიბლიოთეკა შეუფასებელია ჩემო ძირფასო. ესე იგი ამ ციგნებს არ ყიდით.
რა თქმა უნდა არა. გთავაზობთ ქალაქში იშვიათი გამოცემების საცავის გახსნას. ვიცი, იშვიათი გამოცემები მხოლოდ მე არ მაქვს. ყველას ესმის, რომ ეს ხალხს ეკუთვნის. ფიქრობს, ხვებსაც გაუჩნდებათ სურვილი ჩვენს ქალაქს საჩუქრად გადასცენ ასეთი წიგნები. მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს. ჩემი ბიბლიოთეკა ერთიან ფონდად უნდა დარჩეს. ჩავთვლი, რომ ეს ჩვენი გვარის გაგრძელება იქნება. Сул ეს არის, რისი თხოვნაც მინდოდა. Ხო, სერიოზული დავალება მომეცით. ჩვენს ბიბლიოთეკებს ისედაც ფართობის პრობლემა აქვთ. ვიცი, ფიქრობ ადვილი არ იქნება შენობის პავნა. Მე უკვე ვიპოვე. Მაინც, ჩემი ბინა. თქვენი ბინა კერძო სახლშია? Არა, სახელმწიფოს გოთვნილებაა, ვიცი. კანონით არ არის დაშვებული, მაგრამ ეს ხომ გამონაკლისი შემთხვევაა. მე რომ გარდავიცვლები, იქ ბაბუა ჩემის სახელობის მუზეუმს გახსნიან. ახმასკომის მომდევნო სხდომაზე გთხოვთ ჩემი წინადადება და ამტკიცოთ. ეს არის ჩემი ერთადერთი თხოვნა. იჩქარეთ, თორემ გადავიფიქრებ. გთხოვთ, რომ გაითვალისწინოთ. ერთი წუთით. ლალი, თავიდან დაბეჭდონ მომდევნო სხდომის დღის განრიგი. ერთი საკითხი უნდა დავამატოთ. რესპუბლიკის დამსახურებული პედაგოგის დავით შალვაძე გოკიელის მიერ იშვიათი გამოცემების სახელმწიფოსთვის გადაცემის შესახებ. კარგი. დიდი მადლობა, რამაზ პავლოვიჩ. პირიქით, ბატონო დავით, მადლობა, მე უნდა გითხრათ. თუ შეძლებთ, მობრძანდით აღმასკომის სხდომაზე. აუცილებლად. დიდი მადლობა, რამაზიკო. რამაზ პავლოვიჩ. კარგად ბრძანდებოდეთ. გამარჯობა, ვლადიმერ ნიკოლაევიჩ. დიახ, მე ვარ. უკვე მოგიტანეს აღმასკომის სხდომის დღის განრიგი. მაპატიეთ, მაგრამ ერთი საკითხი კიდევ დავამატეთ. რესპუბლიკის დამსახურებული პედაგოგის დავით შალვაძე გოკიელის მიერ იშვიათი გამოცემების სახელმწიფოსთვის გადაცემის შესახებ. როცა შევხვდებით, დაწვრილებით მერე აგეხსნით ყველაფერს. დიახ. გესმენთ? დიახ. დღეს თავმჯდომარეს მიღება აქვს. ხვალდარეგეთ. ხვალდარეგეთ. რა უნდა აგეხსნათ? თვითონაც ხომ იცით, რომ ეს სახლი ავარიულია. არა, არა. იქ ცხოვრება შეუძლებელია. ერთი წუთით. ქიმიური ქარხნის დირექტორი მოვიდა. შემოვიდეს. რით დაგეხმაროთ? სხვა გამოსავალი არის? მოკლედ, ხალხის სასწრაფოდ უნდა გადავიყვანოთ სხვაგან. ამას უკვე არავითარე მნიშვნელობა არ აქვს. გამარჯობა. გამარჯობა. ესე იგი, ახლავე უნდა გაათავისუფლოთ სასტუმროები და ნომრებში შეასახლოთ ხალხი. ხომ გესმით? ო, რა თქმა უნდა, მესმის. ახლა მთავარია ხალხი ავარიული სახლიდან გამოიყვანოთ და კეთილმოწყობილ შენობაში დააბინაოთ. გიმეორებ. არა, არა, არა. სხვა საშუალება თუ არ გაქვს, ხვალვე გაათავისუფლე სასტუმრო. ამ ადამიანების ბრალი ხომ არ არის დროზე, რომ არ მივიღეთ ზომები? დიახ. ახლა უნდა გამოვასწოროთ ჩვენი შეცდომა. ხო. მორჩა, ხარჯი მთლიანად სახელმწიფომ უნდა დაფაროს. დიახ. ვაშაკიძემ გადმომცა, რომ ჩემი ნახვა გინდოდათ.
ცდებით, თქვენი ნახვა კი არ მინდოდა ოფიციალურად გამოგიძახეთ აღმასკომში. კი ბატონო, ასე იყოს. ვაშაკიძეს არ უთქვამს, რის გამო დაგიბარეთ? არა, არ უთქვამს. დირექტორებს მაინც და მაინც არ უყვართ აღმასკომში სიარული. ჩემზე ამას ვერ ეტყვით, რამაზ პავლოვიჩ. რაც არ უნდა იყოს, მეზობლები ვართ, მაგრამ არჩევნების დროს დეპუტატებს ეს რატომღაც ავიწყდებათ ხოლმე. თქვენ ისე ჯიუტად გვახსენებთ ხოლმე თავს, რომ თქვენი დავიწყება გაუჭირდება აღმასკომს. ამისათვის პანჯარაში გახედვაც კი საკმარისია. რასაკვირველია დახურული ფანჯრიდან, იმიტომ რომ მისი გაღება შეუძლებელია. დიდებული მასალა ამ ხატრებისთვის. ინდუსტრიული პეიზაჟი ზღვისპირა ქალაქში. ახლა რას გვეტყვით ამ პეიზაჟთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, გახსოვთ ამ კვარტლის მცხოვრებთა საჩივრის საფუძველზე მიღებული დადგენილება და გადაწყვეტილება, რომელიც ამ დადგენილების რეალიზაციის თაობაზე მივიღეთ. ამ საკითხთან დაკავშირებით სამინისტროს მიემართეთ. გამოსავალი უნდა მოგეძებნათ. კითხვებით კი არ უნდა მიგემართათ სამინისტროსთვის. ეს ადვილი არ არის. გეთანხმებით, ადვილი რომ ყოფილიყო, აღმასკომის საგანგებო დადგენილებას არ გამოიტანდა. სახსრებია საჭირო საქვაბის რეკონსტრუქციისა და კიდევ ბევრი სხვა რამისთვის. გასაგებია, რომ ორ შაბათს მიღებული დადგენილების განხორციელება შაბათს ვერ მოხერხდებოდა, მაგრამ მას შემდეგ უკვე ორი წელი გავიდა. მინისტრის საქმის კურსია, რამაზ პავლოვიჩ. შეიძლება ასე, მაგრამ სამწუხაროდ მინისტრი არ ცხოვრობს იმ რაიონში, სადაც მე-17 ბაღის აღსაზრდელები მთელი დღის განმავლობაში უჰაერო შენობაში იმყოფებიან და ფანჯრებს ვერ აღებენ. კიდევ ერთხელ დავაყენებ ამ საკითხს კატეგორიულად, მოვითხოვ, რომ მომავალი წლიდან არა, აღმასკომის მომავალ სხდომამდე გაძლევთ დროს. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი მილიდან პარასკევს უკვე აღარ უნდა ამოდიოდეს კვამლი. ეს შეუძლებელია. უნდა შეძლოთ. როგორ ხარხანა გავაჩეროთ? არ ვიცი. ასეთ პასუხის მგებლობას ჩემ თავზე ვერ ავიღებ. ერთად ავიღებთ ამ პასუხის მგებლობას აღმასკომი თავისი დადგენილებით, თქვენ მისი შესრულებით. არ ღირსაჩქარება. თქვენ თვითონ ესწრებოდეთ ბიუროს სხდომას, რომელზეც ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ქალაქის მრეწველობა გეგმას ვერ ასრულებს, ასე რომ არავინ არ მოგცემს ქარხნის გაჩერების უფლებას. ზემოთ შევათანხმოთ ყველაფერი. კარგი, შევასრულებთ თქვენს თხოვნას საკითხის შეთანხმების თაობაზე. ვაშაკიძეს გადაეცით, ქალაქის პარტკომისთვის მოამზადოს ჩვენი წინადადება ქიმიური ქარხნის დირექტორის გელაშვილის დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ. გთხოვთ, ნუ გააკეთებთ იმას, რაც თქვენამდე არავის არ გაუკეთებია. სამწუხაროა, რომ არავის არ გაუკეთებია. ერთი რამ უნდა გავიგოთ, ქალაქის საბჭო და აღმასკომი მხოლოდ ბინების გასარემონტებლად, კინკლაობების გასარჩევად და მეზობლების მოსარიგებლად არ არსებობს. ეს უწყება საბჭოთა ხელისუფლების დასაყრდენია ქალაქში. რამაზ პავლოვიჩ, თუ თქვენი მიზანი ძალაუფლების დემონსტრირებაა, ძალიან გთხოვთ, ჩემგან არ დაიწყოთ ექსპერიმენტი. სადამდე მივიდა საქმე? ქალაქის საბჭოს მიერ საკუთარი უფლებების რეალიზაცია ხალხს ექსპერიმენტად ეჩვენება. მხოლოდ ორი კვირა გავიდა მას შემდეგ, რაც აღმასკომმა ჩვენი გარდამავალი წითელი დროშით დაჯილდოების გადაწყვეტილება მიიღო. შეგახსენებთ, რომ ამ გადაწყვეტილებას თქვენც აწერთხელს. ესეც შეცდომა იყო, თუმცა შეიძლება არგუმენტად გამოიყენოთ. ეს არის თქვენი ბოლო სიტყვა. დიახ, ეს არის ბოლო სიტყვა. კარგი. გისმენთ? ხომ გითხარი აქ არ დარეკომენდგი. არ შეგიძლია 1-2 საათი ბავშვები გაართო. ახლა არც ერთი წუთი დრო არ მაქვს. კარგი, კარგი. მოუბრძანდით, გთხოვთ. უკვე მოახსენეთ თქვენ შესახებ, გთხოვთ. არა, არა, ნოწოხდებით. ჩემს რიგს დაველოდები. თქვენი ნებაა. ნატა გააგრძელეს ის მიხედვით გამოძახება. დიახ. დიახ. გადავეცი, მაგრამ არც ძალია. კიდევ ერთხელ შევახსენებ. აუცილებლად. რამაზ პავლოვიჩ, თქვენ მოცალმა დარეკა.
კარგი. თქვენი რიგია. გამარჯობა, რამაზ პავლოვიჩი. გამარჯობა. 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 გთხოვთ, მაპატიოთ. ბოდიში. არაფერს. მოგესალმებით. დაბრძანდით. Ара, ара, ჯერთქვენ. Ара, როგორ გეკადრებათ? გთხოვთ, რას ამბობთ? გმადლობთ. Гисмент. Итак, Рамаз Павлович. Ერთი წამით. Шекацухет. Ара ушавс. Ахали გამოგონება არა? დიახ, სწორედ ამის გამო მოვედი თქვენთან. Гушин энергетикис институтидан დასკვნა მივიღე ელექტროენერგიის რესურსების ეკონომიის თავაზე. ჩემგან უკვე ბევრჯერ გსმენეთ ამის შესახებ, ფოტოელემენტებით განათების შესახებ. დიახ, დიახ, ერთი წუთით. Ай, მომისმინეთ. Амхана Кобалавас წინადადებას მხოლოდ სერიოზული პრაქტიკული მნიშვნელობა კი არ აქვს. ისაფუძვლიანად ამომზადებული მომავალი სამეცნიერო მუშაობისთვის. ნახეთ. შეხედეთ, ვინ აწერს ხელს? იოსელიანი. მართლა? ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. აბსოლუტურად. გუშინ წინ გარცევოდან დაუბრუნდი. თქვენ ალბათ იცით, რომ კარცევოში ბუნების დაბინძურებისგან დაცვის ყველაზე ძლიერი სამეცნიერო კვლევითი ცენტრია. სოფლიოში ცნობილ ამ ცენტრს ხელმძღვანელობს აკადემიკოსი ბურლაკოვი. სწორედ მასთან ვიყავი, წარმოგიდგენიათ? ვერ ეკავდა. ჩავედი იქ და ბურლაკოვის თანაშემწე შემწესვეუბნები. გადაეცით იგორ პეტროვიჩს, რომ საქართველოდან ესა და ეს არის ჩამოსული და არ წავა, სანამ არ მიიღებთ მეთქი. 10 წუთია თქვენს განკარგულებაშიო, მითხრა მისმა თანაშემწემ. 10 წუთიო. Да მთელი ნახევარი საათი არ გამომიშვა ბურლაკოვმა. ისე დაინტერესდა ჩემი იდეით. წარმოგიდგენიათ, არაფრით არ დაიჯერა, რომ არათუ ხარისხი, ტექნიკური განათლებაც კი არ მაქვს. ვინმე ხელს ხომ არ გიშლით მუშაობაშიო მკითხა. მეც უპასუხე. Ара. Тумца дидат არ შეერათ მეთქი. იცით რა მითხრა? სხვათა შორის იყო დრო, როცა არ შეეროდათ არც ლუი პასტერის, არც ნიუტონის და თქვენ წარმოედგინეთ არც ედისონისო, არც ციოლკოვსკის. დიახ, მართალი ბრძანდებით. მერე ბურლაკოვმა ასეთი ისტორიის მოყოლა დაიწყო. 800.000 წლის წინ. Ара, მომისმინეთ. 800.000 წლის წინ აფრიკაში ჩვეულებრივი მაიმუნების ჯოგში გამოჩნდა ერთი უცნაური ინდივიდი. ის ძალიან განსხვავდებოდა თავისი ჯოგის სხვა წევრებისგან. წინა კიდურები სრულიად განუვითარებელი ჰქონდა. ხშირად ჩიმშილობდა, იმიტომ რომ ხეზე ასვლა და ნაყოფის მოპოვება არ შეეძლო. მარტო დაეხედებოდა საბრალო და უცნაურ ხმებს გამოსცემდა, რომლის მნიშვნელობაც არავის არ ესმოდა. არავის საკუთარი ჯოგის წევრებსაც კი. საზრდოს აძლევდნენ მხოლოდ სიბრალულის გამო. აჭმევდნენ. თუმცა თან ეს იზღებოდათ. დიახ. ეს იზღებოდათ. 100.000-ობით წელი გავიდა ყველასთვის. საძულველი მაიმუნი უკანა კიდურებზე დადგა. წელში გაიმართა და გაირკვა, რომ ის ადამიანი. Homo sapiens იყო. ერთი წუთით. რა მოხდა? თქვენი ბიძაშვილი ამასული სად არის? დერეფანში. რა მოხდა? რა შეასაქმე? უსიამოვნება მაქვს. რა იყო? არ ვიცი რა გითხრა. ვერ წარმოიდგენ რას მაბრალებენ. Раз. არ შეგიძლია რომ სთხო. Где ра чеми? რა გითხვა? მაშინ ყურადღებით მომისმინე ჯემალ. უკერვაწელი აქვს მუშაობდა ყველაფრის საქმის კურსში ვარ აწხდება. დამინჯერე თუ ნამდვილად მართალი ხარ. მინდი და შენ თვითონ უთხარი ყველაფერი დაგიხმარება თუ ასე არ არის. ჩემი შუამდგომლობა კი არა, ღმერთიც ვერ გიშველის, უარისი იქნება. კარგად ვიცი,
ასეთი ადამიანია. თუ გინდათ ხო რომ მიგიღოს? არა, არა. სახლში წადე, დაწყნარდი, კარგად მოიფიქრე და გადაწყვეტე. დაგირეკავ. Рамас Павлович, გისმენ. ბეჭდავთან ვიყავი, რომ ჩვენი სხდომის დღის წესრიგში დამატებები შეიტანოს. იმაზე ნერვიულობ, რომ შენობა გაქვს მოსაძებნი. ამას არც მალავ. შენობა უკვე შერჩეულია ბინა, რომელშიც მარტო ცხოვრობთ. ეს სახელმწიფო ბინაა? დიახ. Рамас Павлович, სახელმწიფო ფონდის გაფლანგვისთვის სულ ცოტა ხნის წინ სასტიკი საყვედური მივიღე. გამოდის, რომ ამჯერად მე მივიღებ საყვედურს. ხავთ. Არა, არა, ჯერ თქვენ მიბრძანდით. გამარჯობა, Рамас Павлович. გამარჯობა. ხთხოვთ, დაბრძანდით. გმადლობთ. ვალი. ყავა მოგემზადეთ. ახლა ვერ, Рамас Павлович. თუ რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმარი წინააღმდეგი არ იქნება. მართალია, ექიმები არ მერჩივენ, მაგრამ როგორც ვიცი, თქვენს ქალაქში განსაკუთრებულ ყავას ხარშავენ. მაპატიეთ, რა თქმა უნდა. დიახ, გასაგებია, აუცილებლად. გენერალური გეგმაც რასაკვირველია. ქალაქკომის მდივანმა დარეკა, ხომ არ უნდა მომეხსენებინა თქვენ შესახებ? არა, ჯერ ჩვენ დაველაპარაკოთ. გისმენთ. თავიდან პირდაპირ აქვაპირებდი გადმოსვლას. მერე მაინც გადავწყვიტე ჯერ შემესწავლა რა მდგომარეობა საყოფაცხოვრებო მომსახურების კუთხით ჩვენი რესპუბლიკის დასავლეთ რაიონებში. რამდენიმე რაიონულ ცენტრში ვიყავი. დიახ, გასაგებია. Unde gitkhrat Рамас Павлович, rom es dargi zalyan shorsa srulqopilebisgan. Getakhmebit. Mosakhleobis motkhovnilebebi qovoldghiurad izrdeba. Bevri ram ukve gavaketet am mimartulebit. Chotakhnis tsin gaixsna khalta saloni, akhal rayonshi televizorebis gakhiravebis punkti. Sesiaze ukve vimshelet am sakitkhtan dakavshirebit. Shemizlie dokumentatsia gachvenot. Არა, ჯერა, საყოფაცხოვრებო მომსახურების ობიექტებს რომ ასახელებდით, რატომღაც საერთოდ არ გიხსენებიეთ ქალაქის აბანოები, რატომ? ეს თემა როგორც ჩანს, განსაკუთრებით გაინტერესებთ. დიახ, ასეა. გინდათ აბანოებისა და სამრეცხაოების ტრესტის მართვას ვთხოვ, მოვიდეს. არა, მოგვიანებით, მე თვითონ ნახავ მას. გასაგებია, როგორც ჩანს, მათზე საჩივრები შემოდის თქვენთან. გაითვალისწინეთ ამ ხანაგი წულეისკირი, რომელიც ცოტა ხნის წინ დაინიშნა ამ თანამდებობაზე, ძალიან წესიერი და ენერგიული კაცია. ძალიან კარგი. რევოლუციამდე აქ იმდენი აბანო იყო. ეს აბანოები სახელგანთქმული იყო თავისი ტრადიციებით. მარტო მათი სახელები რა დღირს? ლონდონი, ვენეცია, ალბატროსი. ახლა რა ხდება? იცით, ეს სრულიად გასაგებია. თანამედროვე სახლებში ყველა ბინაში საკუთარი აბაზანა, საშხაპე აქვთ. არა, არ გეთანხმებით. ცდებით, ძვირფასო. როგორ შეიძლება აბაზანის ან საშხაპის ნამდვილ აბანოსთან შედარება? არადა იყო დრო, როცა ხალხი აბანოში ისე დადიოდა, როგორც საზე იმღონის ძიებაზე. ეს დიდი მოვლენა იყო. მოსკოვში სანდუნოვის აბანოებში ყოფილხართ? არა, არ ყოფილვარ. ძალიან ბევრი რამ დაგიკარგავთ. ამ აბანოებს 200 წლის ისტორია აქვს. ის თუ იცით, რომ სანდუნოვი ქართველი იყო, გვარად ზანდუკელი, ოდესღაც იქ საზოგადოების რჩეული ნაწილი დადიოდა. წერლები, მსახიობები, რეჟისტორები, სტანისლავსკი, ნემიროვიჩ, დანჩენკო, ზუმბათოვ იუჟინი. ფინეთში ნამყოფი ხართ? კი, ნამყოფი ვარ. აუცილებლად წაგიყვანდნენ ფინურ აბანოში. კი, ასეა. ეს ხომ შეუდარებელი სიამოვნება, Рамас Павлович. ჩვენც ხომ გვაქვს რაღაც ისეთი, რასაც მსოფლიოს ვერც ერთ აბანოში ვერ ნახავს კაცი. მხედველობაში მყავს ჩვენი მექისეები. მექისეები, ხო, მექისეები. ოდესმე ყოფილხართ მექისესთან? ერთადერთხელ ისიც თბილისში. ხედავთ? ერთადერთხელ ისიც თბილისში. დიახ, რატომღაც ეს ტრადიცია არ გვაქვს. არა, არა, რას ამბობთ. ტრადიცია ქონდა, მაგრამ სამწუხაროდ დავივიწყეთ. გაიხსენეთ, როგორი აღთოვანებით წერდნენ თბილისის გოგირდის აბანოებისა და მექისეების შესახებ პუშკინი, ლერმონტოვი, დიუმა? ეს ისტორია,
Ramaz Pavlovich. Diyakh, ratkma unda. Getanxmebit. Tbilisi esakitxi ase to ise mogvarebulia. Rayonebshi ki qava. Gmatlobt. Inebet? Didi matloba. Tukit kvens kalakshi gadmoqvanis sakitxi dadebitad gadaqdeba, amas seriozulad unda mivxedot. Ჩვენს კოლექსი აპირებთ საცხოვრებლად გადმოსვლას. ალბათ ხდებით, რომ თბილისიდან წამოსვლა ადვილი არ არის. მაგრამ ექიმებმა მირჩიეს საქაური კლიმატი. იმედია, ჩემი ცოდნა და გამოცდილება ქალაქს გამოადგება. რა საკვირველია. ალბათ ოფიციალურად გვაცნობებენ ამის შესახებ. რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ უკვე საქმის კურსში ხართ. ჩემ გარდა სხვა ხელმძღვანელი პირებიც არიან. თუ კარგად წავა საქმე, ეჭვიც არ მეპარება, რომ თვითონ მოვლენ ჩემთან. Ho, ყველაფერი შესაძლებელია. Მთავარია თქვენთან შევთანხმდეთ ბინის საკითხზე. Თუ კი ოფიციალურად დადგება თქვენი გადმოყვანის საკითხი, თავიდან ერთოთახიანი ბინაც მეყოფა. კაცმა ყველაფერი უნდა დაიმსახუროს. Რამაზ პავლოვიჩი მთავარია საქმე. Საქმე! Სიტყვას გაძლევთ, რომ მალე თქვენ საბანოებზე მთელი რესპუბლიკა ელაპარაკებს. Მე კი ისეკავთ მხედველობაში. Ო, რა თქმა უნდა, კლიენტები რიგში ჩადგებიან. გარანტიას გააძლევთ იმაზე, პატარა რიგი არ იქნება, ვიდრე თქვენს მისაღებშია. მექისეებისად უნდა ვიშოვოთ. ფიქრობ, თავიდან ერთიც საკმარისი იქნება. ის ერთი საიდან უნდა მოვიყონოთ? როგორ თუ საიდან? მუხტარ იბრაგიდი რისთვის ჩამოვიდა აქ? ვინ იბრაგიდი? მუხტარ იბრაგიდი. თქვენ მექისე ხართ? მექისე? მექისეების მექისე ვარ. Mati prezidenti var. Diyakh. Ras ambobt. Kstati. Oh, martla, ragatsabutebi maqs tan. Trestis dakhasiateba. Es shtabetsdelebebis tsignia. Inebet, khedavt rogori khalkhi tserda, khelmozerebi nakhet. ეს განცხადება. Რა სიტყვოთ? რა თქმა უნდა, ბინას. საქმე, საქმე ჩემზე იყოს. კარგი, დატოვეთ განცხადება გადაწყვეტილების შესახებ გაცნობებთ. Რამაზ პავლოვიჩ, ძალიან მომეწონეთ. გთხოვთ, ჩემი პირველი კლიენტი იყავით. გარწმუნებთ, არ ინანებთ. მალე შევხვდებით. თქვენი რიგია. მიბრძანდით. გამარჯობა. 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 გამარჯობა პატივცემულო თავმჯდომარე. გამარჯობა, გამარჯობა. დაბრძანდით. გმადლობთ. როგორ ხართ? გმადლობთ. რადგან ცოცხალი ვარ უკვე, ესე იგი დიდი ხანი არ გამოჩენილ ხართ. დიახ. მე თქვენთან ერთი თვის წინ ვიყავი. უფრო ზუსტად 29 სექტემბერს. დიახ, დიახ. რამდენიმე საკითხის თავაზე ვიყავი თქვენთან, თუ გახსოვთ. მახსოვს, რა თქმა უნდა, ეს ბლოკნოტიც კი მახსოვს. არა, ეს ის არ არის. ასეთივე იყო. ო, ასეთი იყო, მაგრამ ეს ის არ არის. სხვა, ის უკვე გავავსე. ბევრი ასეთი ბლოკნოტი გაქვთ? კი, ბევრი. ძველი სად არის? გადააგდეთ? რას ამბობთ, ეს ხომ დოკუმენტია. ყველას ვინახავ. რა იცი, იქნებ დამჭირდეს.
გასაგებია, რადგან ახალი ბლოკნოტით მოხვედით, ესე იგი ახალი სიგნალები მოიტანეთ. მაინტერესებს რა ზომები მიიღეთ იმ ხარვეზებთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც წინა შეხვედრაზე მოგახსენეთ. რეაგირებისთვის შესაბამის განყოფილებებს გადაუგზავნეთ ისინი. იცი თუ არა, რომ მოქალაქე კოპალეიშვილი, ის საეჭო ქალბატონი, ისევ ძველებურად აგრძელებს კერვას. ვის და რას უკერავს ასე გაუთავებლად დილიდან დაღამებამდე, გაურკვეველია. თქვენი აზრით რა უნდა აკეთოს პენსიაზე, რა ბრძანეთ? პენსიაზე რა უნდა აკეთოს მეთქი? ნაპატიეთ? ისინი მხოლოდ ორნი არიან. არადა იმდენს კერავს, მთელ კვარტალს ჩააცმევდა კაცი. უფრო მეცაც, მისი მზეთ უნახავი შვილისთვის კი, მე თუ მკითხავთ, ერთი კაბად საკმარისია. ასე როგორ ლაპარაკობთ ახალგაზრდა გოგოზე? როგორც უკვე მოგახსენეთ, მოსახლეობის ნაწილი, მათ შორის საკმაოდ პატივსაცემი ადამიანები ითხოვენ, როცა მეტროს დაგეგმარებას დაიწყებთ, სადგური რაც შეიძლება ახლოს გააკეთოთ აფთიაქთან. მეტრო ასეთ პატარა ქალაქში გესმით რას ამბობთ? მე? არა. ახანაგო აბოთიძე, როგორ ფიქრობთ, საკითხები, რომლითაც ჩვენთან მოხვედით, ძალიან უცნაური ხომ არ არის? კარგი. მაშინ თქვენს ყურადღებას გავამახვილებ ამ მოხსენებაზე. ყოველი მოქალაქის ვალია არამხოლოდ თვითონ დაიცვას კანონები, ის ვალდებულია ებრძოლოს ჩვენი საზოგადოებისთვის მიუღებელ მოვლენებს. ალბათ იცით ეს, ვისი მოხსენება, რასაკვირველია. აქტივისტების დახმარების გარეშე ვერაფერს ვერ გახდებით, ეს წარმოუდგენელია. მეც ასე ფიქრობდა, მგონია, რომ ჩემი მწვავე სიგნალები მიიქცევს თქვენს ყურადღებას. აი, მაგალითად, ოსტროვის ქუჩაზე, ოსტროვსკის, რა თქვით? ასეთი ქუჩა ჩვენს ქალაქში არ არსებობს. ალბათ ნიკოლოზ ოსტროვსკის ქუჩას გულისხმობთ. დიახ, დიახ. ნიკოლოზ ოსტროვსკის. იქ ნომერ 41-ში ერთი კინორეჟისორი ცხოვრობს. სამ წელიწადში ერთ ფილმს იღებს. რას აკეთებს დანარჩენი დროის განმავლობაში? რითი ცხოვრობს? ეს გასარკვევია. აი, კიდევ ერთი სიგნალი. ფალიაშვილის ქუჩაზე ამხანაგმა გაბუნიამ კიდევ ერთი აგარაკი ჩადგა. გასარკვევია, ჰქონდა თუ არა ამის უფლება? ჰქონდა. დარწმუნებული ხართ? მე გავეცი ნებართვა. ჩვენი ერთი ხელმძღვანელი პირი, გვარს ჯერ არ დავასახელებ, სხვათა შორის თქვენი დეპუტატია. წარმოგიდგენიათ, აზარტული თამაშებით ერთობა, ლოტოს თამაშობს, ნარდს, დომინოს. სამსახურში კი ლექციებს კითხულობს მორალურ აღზრდასა და მსგავს რამეებზე. როგორ მოგწონთ ეს? ბედოშვილი. გაზეთების ჯიხურში დაიწყო მუშაობა. არადა პენსიამდე მეცნიერებათა კანდიდატი იყო. მეცნიერთანამშრომელი. პატივცემულო, შეგიძლიათ მიპასუხოთ ერთ მარტივ კითხვაზე. რა მიზნით გააკეთა ეს? მიგაჩნიათ, რომ ეს ნორმალურია? რომ ერთ მშვენიერ დღეს ასეთმა მეცნიერმა უბრალოდ ჯიხურში დაიწყო მუშაობა? გოგონა, ყველაფერს იწერთ, რასაც ამბობ? დიახ, დიახ, ვიწერ. ძალიან კარგი. მინდა რაღაც კითხოთ, გისმენთ? ამ ფაქტებს სადაგროვებთ. არ ვიცი, სადაც მოახერხებ ხოლმე. როგორ ფიქრობთ, თქვენი ეჭვები შეურაცხყოფელი არ არის ადამიანებისთვის, რომლებზეც ლაპარაკობთ? რა ბრძანეთ? ეს ხალხი სულ წავიდა ხელიდან პატივცემულო. არც შიში, აღარც დისციპლინა. მაგალითად, ცენტრალურ ქუჩაზე პირველი სართულის ფანჯრებიდან გამოდიოდა მსუბუქი საცეკვაო მუსიკის ხმა, რომელსაც სრულიად არ ვაფასებ. ამ დროს ადამიანები რას აკეთებდნენ? აი ასე, ამ მუსიკაზე ცეკვავდნენ. წარმოგიდგენიათ, ცენტრალურ ქუჩაზე. ფანჯრებიც კი არ მიხურეს. საშინელებაა. თუმცა ეს თქვენს მოვალეობაში არ შედის. არა. ამას უფრო ზევით უნდა მიხედონ.
რატომ შედის? ჩვენ ვართ ამ ქალაქის პატრონები. პატრონები. მაგრამ აქ არავითარი წესრიგი არ არსებობს. მოკლედ თუ სხვა სიგნალები არ გაქვთ. იმედი ეს სხვა დროსაც არ დაქტოვებთ ყურადღების გარეშე. Tu ჩემი დახმარება გჭირდებათ რამეში? დახმარება გჭირდება, მაგრამ არა ასეთი. მომისმინეთ. Tambakos ჯიხურში, წერეთლის ქუჩაზე, სიგარეტის გამყიდველი კოლობს სიგარეტს 70-ის ნაცვლად 80 კაპიკად ყიდის. Ამ თაღლით თუ ამხელდით? Gisment? Dir. Dir. Gasagibia. Gargi. Masala ukve mzad gvaqs. Dir mzad aris. Dir. Tsin brzola gvelistanat sakmaut seriozuli. Dir. Amaze matarebelshi vilaparagot. Dir. Gargi. Nakhvamdis. Dear. Ahoj. Dear, ešte tu tit. Ramaz Pavlovič, nás od Guri suprosi rekavs. Utcharit rom me titon da urekav. Gesmet čemi. Ahoj mi reba aks. Titon da girekavt. Še izleba. Მოგზანდით. გამარჯობა. ნაპატიეთ. გამარჯობა, გამარჯობა. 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 მოგზანდით. გმადლობთ. ახლოს მოდით. ახლოს. Ну შეწუხდებით. გთხოვთ. Tu gindat rom ar shevtsukhte mashin dabrzandit. Dekh. Gdandebodet araushavs. Me ikitka daval. Nu? Gisment. Neujeli ar gakhsovart? Ra gvari khart? Shalamberidze. Ara, ar makhsendeba. ასეთი მნიშვნელოვანია, გიცანით თუ ვერა. ძალიან მნიშვნელოვანია. ადრეც იყავით ჩემთან. რა თქმა უნდა. როდის? ივნისში. დიდი ხანი გასულა. მაშინ ერთ საქმეზე ვიყავი მოსული. აქ ვიჯექი. აი აქ. ამ ადგილას თქვენ კი თქვენს ადგილზე რასაკვირველია. ხო და მოდით და იმავე ადგილზე დაბრძანდით. Gmatlovt. Isev zurgi tvar tkvenkin. Araushavs. Bodishi. Araushavs. Mainz ar gagakhsendit. Akimdeni khalkhi modis. იქნებ მაშინ გაგახსენდეთ ჩემს ამბავს რომ მოგიყვებით. მიდით, მოყევით. მე ვცხოვრობ ჩაპაევის ქუჩაზე. 5 ნომერში. არ გაგახსენდათ? ჩაპაევის 5 მახსოვს, მაგრამ თქვენ არ მახსოვხართ. ჩემ გვერდით ცხოვრობს დუგლას სლომაია. სადაზღვო სააგენტოში მუშაობს. იქნებ ის მაინც გახსოვდეთ. არა, არც სლომაია არ მახსენდება. ლომაიამ თავის სახლს იმდენი მიშენება გაუკეთა, რომ თითქმის ჩემს კედლამდე მოვიდა და დაჩრდილა ოთახის ფანჯარა. იმ ოთახისა, სადაც ჩემი ტყუპები ნიკა და კიკა ცხოვრობენ. ვის არ მივმართე, სახლმართველობაშიც ვიყავი, საბინაო სამართველოშიც, მილიციაშიც. ვერაფერს ვერ მივაღწიე.
ერთ მშვენიერ დღეს თქვენთან მოვედი. გუშინდელ დღესავით მახსოვს, 3 ივნისი იყო. Რა თქმა უნდა, ამ ადგილზე ვიჯექი. თქვენ კი რასაკვირველია თქვენს ადგილზე? ბუნდოვნად მახსოვს რაღაც. ხო. მახსოვს ყველაფერი გიამბეთ მაშინ. თქვენც რა თქმა უნდა ყურადღებით მომისმინეთ და აი ამ წითელი ფანქრით რეზოლუცია დაადეთ ჩემს განცხადებას, მაგრამ განცხადება თქვენთან დარჩა. მას შემდეგ სულ ფიქრობ, ნეტა რა დააწერეთ ამ წითელი ფანქრით. ალბათ სათანადო უწყებას გადაუგზავნეთ რეაგირებისთვის. უფრო ადრე მინდოდა თქვენთან მოსვლა, მაგრამ მომერიდა. რას ვიზამთ, ასეც ხდება ხოლმე. ყოველთვის არ შველის საქმეს ჩვენი რეზოლუციები. ერთადერთი გზა რჩება სასამართლოს უნდა მიმართოთ. სასამართლოში რა მინდა? როცა აღმასკომი ვერ ახერხებს მსგავსი კონფლიქტის მოგვარებას, მოქალაქეები როგორც წესი სასამართლოს მიმართავენ ხოლმე. შეგიძლიათ თქვენც ასე მოიქცეთ. მართალი გითხრათ, ვერ გავიგე. სასამართლოში რა მინდა? ის კედელი უკვე დაანგრიეს. ვინ დაანგრია? თქვენი რეზოლუციის საფუძველზე დაანგრიეს, რომელიც ამ წითელი ფანქრით დაწერეთ. აბავის უჩივით? არავის არ უჩივი. ესე იგი თქვენი მეზობელი ჩივის, რაგვარია? დუგლას ლომაია. ვის უჩივის დუგლას ლომაია? ისე ლომაიასგან ყველაფერი მოსალოდნელია. ის ხო, მილიციაში დავრეკოთ და მოვითხოვოთ ხელწერილი ჩამოართვან. ეს როგორ შეიძლება? რა ხელწერილი? ამისთვის არ მოსულვარ. იქნება ამიხსნათ, რისთვის მოხვედით. მადლობის გადასახდელად. სულ ეს არის მადლობის გადახდა მინდოდა. ვისთვის? თქვენთვის, რა თქმა უნდა. ჩემთვის რატომ? რეზოლუცია რომ დააწერეთ ამ წითელი ფანქრით. თავი დაანებით ამ წითელ ფანქარს, თუ შეიძლება. ესე იგი, მხოლოდ მადლობის სათქმელად მოხვედით. დიახ, რასაკვირველია. დიახ. ვერ გავიგე. სამი საათი იჯექით მისაღებში მხოლოდ იმისთვის, რომ მადლობა გადაგეხადათ? სამი საათი რა არის იმასთან შედარებით, რაც მე გადავიტანე, სანამ ამ წითელი ფანქრით რეზოლუციას დაადებდით ჩემს განცხადებას? ესე იგი, ჩემთან მადლობის გადახდის გარდა სხვა საქმე არ გაქვთ? არ მეგონა თუ ამით პირდაპირ მითხარით რა გინდათ, თორემ ვერასოდეს ვერ დავასრულებთ საუბარს. მაპატიეთ, არ მეგონა ასე თუ გაგანაწყენებდათ ჩემი მოსვლა. კარგად ვბრძანდებოდეთ. კარებთან დატოვეთ. მაპატიეთ. ალბათ რაღაც ვერ გავიგე. ამდენი წელი აქ მუშაობ. ყველა მხოლოდ პრობლემებით მოდის ჩემთან, ის კი? სასიამოვნო ამადლობის სათქმელად რომ მოვიდა. ხო. რა თქმა უნდა. წავიდა. რა სამწუხაროა. აი, მიდის. დიახ, გისმენთ. რა ხდება? ყველაფერი გადმომცეს სახლში რომ მოვალ, მერე ვილაპარაკოთ. აღარ დარეკო, მალე მოვალ. უკვე 7 საათია. კიდევ არის ვინმე? არა, უკვე ყველა შემოვიდა. ეს ჩემი მივლინება. გააფორმეთ ლალი. კარგი. დღეს მძიმე დღე გქონდათ. ჩვეულებრივი დღე იყო. შეკითხვები გაქვთ ჩემთან? კი. კმაყოფილი ხართ თქვენი მუშაობით? ეს ჩემს ამომრჩეველს უნდა ჰკითხოთ, კმაყოფილები არიან თუ არა ჩემი მუშაობით. აი,
Gama martvit, kmadlobt. Ramaz Pavlovich, caval torem nam duela darshe meshveben sakhshi. Gemshvi dobebit, rotsa kidev chamokhol, chvens galakshi shemoguyaret. Lali, moitsadet erti tsutit da ertad gavalt. Ara, ar shemidzlia uko 7 saatia. Gamarjova Merab Georgievich. Gismend. Dir, dir. Davitashvili iqo chemtan. Dir. Gasagebia. Magram me mgoni tsdebit. Me mas qoloperi garkvevit avxseni. Ara. Amas ar debet akhmebi. Gasagebia. Dir. Dir. Მიუხედავად დიდი პატევის ცემისა, თქვენ დამი ამ თემაზე საუბარი ამსურს. Мартлам холод ერთი შეკითხვა გქონდათ ჩემთან. Ара, რა თქმა უნდა, მაგრამ დღეს ისეთი დღე იყო. Сегодня დღეს 14 ადამიანი მივიღე. Было 14 человек. ისინი მოვიდნენ საჩივრებით, განცხადებებით. ყველა მათგანი დახმარებასა და თანაგრძნობას ელოდა ჩემგან. ზოგი დაუყოვნებლივ გადაწყვეტილებას. მაგალითად, საბავშვო ბაღის გამგე. სუსანა მელიტონოვნა. დიახ. დიახ. Ხო, სუსანა მელიტონოვნა. ჰგონია, მხოლოდ იმიტომ არ შეუკეთეთ სახურავი, რომ ცნობილი ადამიანების შვილები არ დადიან მის ბაღში. ასე რომ მთელი სამშენებლო მასალა სადღაც სხვაგან წავიდა. სუსანა მელიტონოვნამ არ იცის და მეც არაფერი მითქვამს მისთვის იმის შესახებ, რომ წელს ქალაქმა 400 ტონა რკინის ნაცვლად 160 ტონა მიიღო. დანის ბავშვები დახორწინებას რომ აპირებენ. ლია და გია. ო, ლია და გია. პრინციპში მე აბსოლუტურად მართალი ვიყავი, როცა უარი ვუთხარი ბინით დაკმაყოფილებაზე, მაგრამ ხომ ნახეთ როგორ აღშფოთდნენ. იქნებ დღეს მათი ოცნებები დავამსხვრიე. ის თავხედი დავითაშვილი კი თავისი ოჯახისთვის უკვე მეოთხე თუ მეხუთე ბინას ითხოვს. გონი ამ შემთხვევაში კმაყოფილი უნდა იყოს თქვენი პრინციპულობით, მით უმეტეს რომ ეს ადვილი არ იყო. ამ უარის თქმით, თქვენ ფაქტიურად მის მფარველს უთხარი თუ არი. ხო. ესე იგი, მიხვდით, ვისაც ველაპარაკე. დიახ, რა თქმა უნდა. არა, თქვენ კარგად არიცით, ვინ არის დავითაშვილი. გისმენთ? გამარჯობა. დიდი მადლობა. დიახ, იყვნენ, იყვნენ. ბავშვები მართლები არიან, სადმე ხომ უნდა ითამაშონ. არ ვიცი, მე წინააღმდეგი ვარ. როგორც ჩანს, პატარა მესხსა და მის გუნდს ვერ დავეხმარებით. იმიტომ რომ იმ გარაჟების საქათმეებისა და ბოსტნების პატრონები ისეთ ამბავს ატეხენ, ვერ წარმოიდგენთ. ხომ ხედავთ,
ერთ-ერთმა უკვე დარეკა. მიუხედავად იმისა, რომ გარაჟი უკანონოდაა დადგმული. რასაკვირველია, ბავშვები მოძებნიან სათამაშოდ რამე ადგილს, მაგრამ სამართლიანობის განცდა დაეკარგებათ. არა, ეს მოედანი ბავშვებს უნდა შეუნარჩუნოთ. დიახ. ხომ გითხარი, აღარ დარეკო მეთქი. მაპატიეთ. გინდათ გითხრათ, რატომ რეკავს ჩემი ცოლი? ჩვენს მეათე კლასელ შვილს დღეს ქიმიაში 4-იან 5-იანა თუ არ გადაუკეთებენ, ოქროს მედალს ვერ აიღებს. შვილები ყავთ? არა. გეყოლებათ და მიხვდებით, რას ნიშნავს წყალში ჩაყარო, 10 წლის კატორღული შრომა, ოლიმპიადები და 1000 რამე. ჩემმა ცოლმა კარგად იცის. საკმარისია დავრეკო განათლების განყოფილების უფროსი გამოვიძახო და განათლების ეს რთული პრობლემა მოგვარებული იქნება. ან და სკოლის დირექტორთან რომ დავრეკო? გისმენთ. საიდან? ხვალ ვილაპარაკოთ ამაზე. აუცილებლად. აი, კიდევ ერთი პრობლემა. თქვენ თქვით დღეს რთული დღე გქონდათო. რა თქმა უნდა. ჩემთვის კი ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ვერ წარმოვიდგენთ ზოგჯერ რა ხდება. ისიც კი არ ვიცი საიდან დავიწყო. ალბათ შემდეგ კვირას უკვე წაიკითხავთ სტატიას თქვენ შესახებ. გირჩევთ იჩქაროთ, თორემ დრო გადის და პრობლემები იცვლება. მადლობელი ვარ. კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. დასრულდა თავმჯდომარის არც ისე ადვილი დღე. რა თქმა უნდა, შეგრძნებები ჯერჯერობით გაურკვეველია. რაღაცას კმაყოფილებით იხსენებს, რაღაცას სინანულით. სიხარულით იხსენებს იმ ბავშვებს, რომლებისთვისაც ცხოვრებაში ყველაზე მთავარი ის მოედანია, სადაც ფეხბურთს ითამაშებენ. ქალს, რომელიც ასე თავდადებით იბრძვის თავისი საბავშვო ბაღისთვის, ცირკის დირექტორს, გამომგონებელს. თავმჯდომარე კმაყოფილია იმითაც, რომ უარი უთხრა დავითაშვილსა და მის მფარველს, ცნობილ მწერალს. თუმცა ამ ზარმა უსიამოვნო გრძნობა დაუტოვა. ყველა თხოვნის დაკმაყოფილება ვერ მოახერხა. რას ვიზამთ? თავმჯდომარე ჯადოქარი არ არის და ყველაფერი მხოლოდ მის სურვილზე არაა დამოკიდებული. ყველა პრობლემის მოგვარება მას არ შეუძლია. გაევლის დრო და გონებაში ყველაფერი დალაგდება. ავალიანი შეაჯამებს დღევანდელ დღეს და ფიქრობ, საერთო ჯამში კმაყოფილი დარჩება. მას არც იმ საქმისთვის უღალატია, რომელსაც ემსახურება, არც საკუთარი თავისთვის. ესაა მხოლოდ შალამბერიძესთან ვერ გამოვიდა მთლად კარგად ყველაფერი. კაცი მადლობის სათქმელად მოვიდა, თავმჯდომარემ კი ვერ გაუგო. მიზეზი მარტივია.
დაიღალა თავმჯდომარე. მაგრამ არა უშავს. ამის გამოსწორება შეიძლება. მთავარია სურვილი. Diach, gismet. Ძალიან მინდა, მაგრამ დღეს ვერ შევძლებ. Დიდი მადლობა. Ჰო, შვილი გაახსენდა რამაზ პავლოვიჩს. Არა, არ ნანობს ცოლის ზარებს, რომ არ პასუხობდა. Არა. Მისმა შვილმა ის ნიშანი უნდა მიიღოს, რომელიც დაიმსახურა. სხვანაირად გამოვა, რომ ის პატარა რაღაც მოიგო, დიდი კი წააგო. რადგან მთელი ცხოვრება, რომელიც წინ აქვს, უმეტეს შემთხვევაში, ობიექტურ ნიშნებს წერს. დღეს საინტერესო თამაშია. თავმჯდომარემ გადაწყვიტა ამ თამაშს უყუროს. თუმცა საქმე, რომელსაც ის აკეთებს, ყველაზე მნიშვნელოვანია. Дро да дро უნდა გამოერთოს კაცი ამ საქმიდან თუნდაც ისევ ამ საქმის გამო. Фильм из дасасрули. Гахмоанებულია самоуцებლო კომპანია რუსთავიორის